BMG წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობის, დილა სამწუხაროდ არ აღმოჩნდა მშვიდობიანი თევდორემ ქუჩაზე, სავაჭრო ცენტრის, ისე როგორ აქტუალურად ჭერს არა. ქალაქის გული ქვია ამ სავაჭრო ცენტრს და იქ მოხდარი ხანძრის შედეგად განადგურებულია 3000 კვადრატულ მეტრზე მეტი სავაჭრო ფართი, დადასტურებულია რომ არ არის მსხვერპლი. ყოველ შემთხვევაში ამას არ ადასტურებენ სამართალდამცავები ან ჯანდაცვის სამინისტრო. საგანგებო სიტუაციათა მართვის სამსახურის ინფორმაციით ხანძრის ლიკვიდაციაში 150 მეხანძრე მონაწილეობდა და 24 სამაშველო ბრიგადა 24 სამაშველო ბრიგადაზე მეტი, სწორედ მათი დამსახურებით მოხდა ძიმე ხანძრის შედარებით სწრაფად ლოკალიზება და არ გავრცელება მომიჯნავე შენობებზე და ტერიტორიაზე. ამ მომრავლებული ხანძრების ფონზე სრულად უკანა მხარეს ინაცვლებს ისეთი კითხვები, მაგალითად როგორიც არის შესაძლო მსხვერპლზე, ან იყო თუ არა დაზღვეული ეს ბაზრობა მაინც და რამდენად იქნება მომავალში დაცული აქ მომუშავე მშრომელთა, მოვაჭრეთა ქონება თუ უფლებები. იყო თუ არა და გვასწავლა თუ არა მთელმა ამ წლებმა ის ყველაფერი, რომ ქონებაც როგორც უძრავი, ასევე რეალური სტოკი და რეალური სავაჭრო მოცულობები, რომელიც ადგილზე იყო, უნდა ყოფილიყო დაზღვეული. თუ ყველაფერი, როგორც უკლებლივ ყველა სერიაშია საქართველოში, შევიკრიბებით, წავიჭორავებთ, შევთანხმდებით, რომ დაწვეს და ეს გააკეთეს მიმართულად, თუმცა ამის შესახებ კაციშვილი არ არის ამ ქვეყანაში მომკითხავი, რადგან პირსისხლიანი 9 წლის და გასაოცარი დემოკრატიის 5 წლის თავზე უმრავლესობა ამ საქმეებისა კვლავ ერთი და იგივე ნარატივით სრულდება ოფიციალური კომენტარის ფონზე. დაელოდეთ, გამოძიება მიმდინარეობს. ამასობაში აუდიტის სამსახურის მიერ გამოქვეყნებული ფინანსური ანგარიშის მიხედვით 2016 წელს პარლამენტის წევრების შრომის ანაზღაურებამ 9,129,000 ლარს გადააჭარბა. ამ თანხიდან თანამდებობრივმა სარგომ 3,593,918 ლარი შეადგინა და დანამატებმა 5,546,000 ლარი. ფინანსური აუდიტის მიხედვით 2016 წელს პარლამენტარებს პრემია არ აუღიათ. ჯამში მათმა ანაზღაურებამ 9,130,000 ლარამდე შეადგინა. აღსანიშნავია, რომ დანამატებმა ანაზღაურებასთან შედარებით 155% შეადგინა. ეს ანაზღაურება გაცემულია პარლამენტის 150 დეპუტატზე, ანუ პარლამენტის 150 წევრზე. აი, რაც შეეხება აპარატის თანამშრომლებს, 570 საჯარო მოსამსახურეზე გაცემულია 6,194,274 ლარის ოდენობის სარგო, 7,244,725 ლარის დანამატები, ხოლო პრემიებმა 2,186,151 ლარი შეადგინა. აქ დანამატებმა და პრემიან ანაზღაურებასთან შედარებით 152% შეადგინა. მე იმედი მაქვს, რომ აუდიტის სამსახურის ამ თუ სხვა დასკვნებთან დაკავშირებით ყველა შესაბამისი საჯარო სტრუქტურა თუ დაკავშირებული კერძო კომპანია შესაბამის დასკვნებს გააკეთებს. მედია კვლავაც დაუთმობს დიდ ყურადღებას მომავალში აუდიტის სამსახურის თემებს. ცხადია იმ შემთხვევაში თუ დანაშაულის ნიშნებს ან გადაცემებს აქვს ადგილი, მაგრამ მე მგონი ყველამ ვიცით, ვინც ამ ინფორმაციებს ვეცნობით, რომ გადაცემებს კი არა, სერიოზულ პრობლემებთან გვაქვს საქმე სხვადასხვა მიმართულებებით, რაც კორუფციის ნიშნებზე და ხშირ შემთხვევაში უკვე სისტემურ კორუფციაზეც მიუნიშნებს. პარლამენტის წევრები, რომლებიც რამდენიმე მარადმწვანეს თუ არ ჩავთვლით, ცხადია, ვადის გასვლის შემდეგაც სახელმწიფო ხარჯზე აგრძელებენ გარკვეული
ფინანსური ანაზღაურების მიღებას, თუ ავსვდები ყოფილი პარლამენტარები 560 ლარს იღებენ ყოველთვიურად, ეს კი ნიშნავს, რომ საქართველოს დამატებით უხდის თანხებს 700-ზე მეტ ყოფილ წევრს უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოსი. ახლა ვის დამსახურებულად და ვის კვლავ მიუხედავად მოქმედი თუ სტატუსად ყოფილი პარლამენტარის წევრისა სრულად ტყუილად, ეს ისე რომ იცოდეთ. საქართველოში საპენსიო ასაკი, რომ იცოდეთ, მამაკაცებისთვის 65 წელია, ქალბატონებისთვის კი 60 წელი. სხვადასხვა პირზე კი სხვადასხვა სახის სოციალური პაკეტები ვრცელდება, ამასთან პენსიის მოცულობა განსხვავდება მაღალმთიან რეგიონებში დასახლებული პირებისთვის და დევნილებისთვის. სახელმწიფოსგან განსხვავებული მოცულობის პენსიას იღებენ მკვეთრად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. პენსიის მოცულობა განსხვავდება პირის სამუშაო ადგილის მიხედვითაც, ასე მაგალითად ყოფილი დეპუტატის პენსია რამდენჯერმე აღემატება საქართველოში ფიქსირებულ 180 ლარს. საშუალო ანაზღაურება კი ქვეყანაში სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით 1069 ლარია. ყოფილი პარლამენტარების ხელფასები, როგორც მოგახსენეთ, პენსიას ქვია მათ ყოველთვიურ და ასე ვთქვათ მისაღებ თანხას 560 ლარს შეადგენს. მოკლედ, დაგროვებით საპენსიო სისტემაზე საქართველოს მიმდინარე წლიდან გადადის. სხვადასხვა გვათვლებით, თუ კი პირის ანაზღაურება, ფიზიკური პირის ნებისმიერის ანაზღაურება საშუალო თვეში 1000 ლარს შეადგენს, მისი პენსია დაგროვების შემდეგ 500 ლარის ფარგლებში იქნება. ეხლა პატარა გადახვევა მინდა გავაკეთო Forbes-ის გუშინდელ სტატიაზე დაყრდნობით, რომელიც ნინო კვინტრაძემ მოამზადა. რა ხდება შედარებით ცივილიზებულ ქვეყნებში პენსიასთან დაკავშირებით და როგორ ნაწილდება იგი, რა სტაჟით თუ რა დამსახურებების მიხედვით. პენსიონერები ნიდერლანდების სამეფოში, თურქეთსა და ხორვატიაში პენსიის სახით საკუთარ ანაზღაურებაზე 100%-ით მეტ თანხას იღებენ. ახლა გრაფიკაზე გამოჩნდება ყველაფერი სრულად და დეტალურად. კერძოდ თურქეთში პენსია ანაზღაურების 102% შეადგენს. ხორვატიაში კი 129%. ევროპის ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის საუბარია OECD-ზე, კვლევის მიხედვით ინდოეთში პენსია საშუალო ანაზღაურების 99% შეადგენს. პორტუგალიაში 95%, ხოლო იტალიაში უკაცრავად 93%. კვლევა ორგანიზაციის წევრი 35 ქვეყნის მონაცემს აერთიანებს OECD-ის ქვეყნებს შორის. საშუალო ანაზღაურებასთან მიმართებაში ყველაზე დაბალი პენსია გაერთიანებულ სამეფოში აქვს, სადაც პენსიონერები ანაზღაურების საშუალოდ 29% იღებენ პენსიის სახით. OECD-ის საშუალო მაჩვენებელი კი 63% შეადგენს, ევროკავშირის წევრ ქვეყნებში კი 71%. კვლევის მიხედვით, შეერთებულ შტატებში პენსიაზე გასვლის შემდეგ მოსახლეობა პენსიის სახით საშუალო ანაზღაურების 59% იღებს, ხოლო ჩინეთში 83%. კვლევის მიხედვით OECD-ის და ევროკავშირის წევრი არაერთი ქვეყანა საპენსიო ასაკის ზრდის მიმართულებით გავს ნაბიჯებს. ასე მაგალითად, გაერთიანებულ სამეფოში საპენსიო ასაკი 2020 წლისთვის 66 წლამდე იზრდება, 2026 წლისთვის კი 2026 წლისთვის კი 66 წლამდე. 2026-დან 2028 წლამდე კი საპენსიო ასაკი კიდევ ერთი წლით მოიმატებს. შედარებით კარგი ამბავიც გვაქვს, რომელიც პირდაპირ კავშირშია ჩვენი მოქალაქეების განათლებასთან, დასაქმებასთან და იდეაში საბოლოო ჯამში ღირსეულ ანაზღაურებასთან. საქართველოში მოქმედმა პროფესიულმა სასწავლებლებმა საერთაშორისო ავტორიზაცია გაიარეს, რაც იმას ნიშნავს, რომ პროფსასწავლებელ სპექტრის და ახალი ტალღას დიპლომებს საქართველოს გარდა კიდევ 102 ქვეყანაში აღიარებენ და მიენიჭა ვალიდაცია. შესაბამისად, კურსდამთავრებულებს საკუთარი პროფესიით მუშაობის უფლება ექნება როგორც საქართველოში, ასევე ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, ამერიკაში, ჩინეთსა და იაპონიაში. 110 სტუდენტი, რომელიც აღნიშნულ სპეციალობებზე ამჟამად იღებენ განათლებას, პირველ საერთაშორისო დიპლომს სწორედ წლის ბოლოს მიიღებენ. მანამდე კი გაზაფხულზე სპექტრში სტუდენტების ახალი ნაკადის მიღება დაიწყება. ამ ამბის მერე საქმიან დილაში ბევრი თვის წინ ნაწილობრივ გაზიარებული სტატისტიკა დღეს მსურს, რომ განვაახლოთ და მიზეზებზე თავშივე გეტყვით. არც მეტი არც ნაკლები 11 ლარია საშუალო მინიმალური ხელფასების ხვაობა უმაღლესი და პროფესიული განათლების მქონე საქართველოს
მოქალაქეებისთვის. ეს რიცხვები მსოფლიო ბანკის მონაცემებს ეყრდნობა და აქვე სანამ დეტალურად ჩავშლი, ცხადი რომ იყოს ქალაქად მცხოვრებ უმუშევართა მხოლოდ 3%-ს აქვს პროფესიული განათლება, უმაღლესი განათლების მქონე უმუშევრების რაოდენობა კი 46% შეადგენს. მოდი ხარ ნაბიჯ მიკვეთ ფაქტებზე დაყრდნობილ სტატისტიკას და რეალობას, რომლის მიმართაც ეჭვი თუ გაგიჩნდათ, მით უმეტეს კიდევ ერთხელ გულდასმით უნდა მოგვისმინოთ. სტატის ბოლო მონაცემებით დასაქმების ანგარიშის მიხედვით საქართველოში ყველაზე დაუსაქმებლები 20-დან 24 წლამდე ახალგაზრდები არიან. მათი დაახლოებით 1/13 არ ვერ მუშაობს. შემდეგ ასაკობრივ ჯგუფში უმუშევრობა უკვე ორჯერ ნაკლებია, დაქირავებულ შრომაზე მოთხოვნის 75% ფიზიკურ შრომაზე, ანუ ეგრეთ წოდებულ ურთსახელოიან მუშახელზე მოდის, მაშინ როცა წლებია უცვლელია აბიტურიენტებს შორის ყველაზე მოთხოვნადი პროფესიები: ბიზნესის ადმინისტრირება, სამართალი და ეკონომიკა. დასაქმების ბაზარი კი ჯამში ამბობს და აჩვენებს, რომ მინიმუმ 4 წლის განმავლობაში კონკრეტულ პროფესიაში ინვესტირებით. ზოგ შემთხვევაში დიდი ინვესტიციით შესაძლოა ანაზღაურება დურგალთან, შემდუღებელთან ან სხვა პროფესიული განათლების მქონე დასაქმებულთან შედარებით 11 ლარით მეტიც კი მიიღოთ. ეს მხოლოდ საქართველოს პრობლემა არ არის. მათ შორის Forbes-იც წერდა, რომ შეერთებულ შტატებში სხვა ბევრ პროფესიულ დისციპლინასთან ერთად, მაგალითად, შემდუღებლების დეფიციტია და ამის გამო ზეგანაკვეთური მუშაობის ჩათვლით შემდუღებლებს შეუძლიათ წელიწადში შეერთებულ შტატებში $100,000 გამოიმუშაონ, მეტიც, გაცილებით მეტი ვიდრე $100,000-ია. აი ხა ხედავთ გრაფიკაზე, ჩვენს მიერ მომზადებულ გრაფიკაზე ყველაფერს. შემდუღებელთა დანაკლისი კი იმას მიუთითებს, რომ ზეგანაკვეთური სამუშაო ბაზარზე ჭარბად არის, მომავალ შემდუღებლებს პროფესიის დაუფლება 9 თვიანი ტრეინინგი და მაქსიმუმ $16,000 დაუჯდება, რასაც მუშაობის პირველ კვარტალშივე, ანუ პირველ 2-3 თვეში ამოიღებს იმ ანაზღაურებით, რაც რეალურად აქვს შემდუღებელს. იურისტის საშუალო ხელფასი შედარებისთვის შეერთებულ შტატებში არის $150,000 წელიწადში. თუმცა ხელფასების მედიანური მაჩვენებელი 110,000 მაინდა-მაინც არსდება, ვინაიდან იურისტთა უმრავლესობა ნამდვილად არ გახლავთ, მაგალითად სკადენ არფსის პარტნიორი. მოკლედ ერთის თქმა შემიძლია, რომ გულმოდგინე ბეჯით მიზანდასახულ და აქტიურ შემდუღებელს შეუძლია იურისტის საშუალო მაღალ ანაზღაურებაზე გაცილებით მეტი გამოიმუშაოს და თან ისე, რომ განათლებაში მასზე გაცილებით და მნიშვნელოვნად ცოტა დააბანდოს. შემდუღებელს შეუძლია უკვე 18 წლის ასაკში იშვიოს ფული, იურისტი კი 25 წლამდე ანალოგიურ თანხებს და ანალოგიური მოცულობის თანხებს სათავისოდ თავს ვერ უყრის. შედარებითი ანალიზი, რომელიც კონკრეტულად შეერთებული შტატების სტატისტიკის და დასაქმების სტატისტიკაზე დაყრდნობით წარმოგიდგენთ. გლობალური სტატისტიკა კი ჯამში იქით რომ იყოს, აგერებ BMG-სთან განათლების მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ პროფსასწავლებლების კურსდამთავრებულთა 56% გახავთ დასაქმებული. ქეთევან ნატრიაშვილის განცხადებით, სახელმწიფო დუალური განათლების სისტემის განვითარებაში აქტიურად არის ჩართული, რაც გულისხმობს, რომ პროფესიული სასწავლებლების სტუდენტები პარალელურ რეჟიმში კონკრეტულ კომპანიებში გადიან პრაქტიკებს. ჩვენ დავიწყეთ პროფესიული განათლების კურსდამთავრებულთა დასაქმების მაჩვენებლის კვლევა. მე უკვე მესამე თუ მეოთხე წელი ამას ვაკვირდებით და ვხედავთ, რომ ეს მაჩვენებელი სტაბილურად მზარდია ყოველწლიურად. როდესაც 2013 წელს გაკეთდა სახელმწიფო აუდიტის მიერ ეფექტიანობის კვლევა, მან აჩვენა, რომ პროფესიული განათლების კურსდამთავრებულთა დაახლოებით 33% თუ არ ვცდები, იყო დასაქმებული. დღესდღეობით ეს მაჩვენებელი 56%-ს აღწევს. რიგი პროგრამების მიხედვით 70% და უფრო მაღალიც კი არის. ვისი თქმით, დუალური სისტემის განვითარებაში მსხვილი ბიზნესი აქტიურად არის ჩართული, თუმცა სამუშაოა მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებთან. ამ ბიზნესთან არა მხოლოდ სამუშაოა, მგონია, რომ მისი მთავარი პრობლემა გადასაწყვეტი, რაც არის ფინანსებზე წვდომა და მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ეს უმთავრეს პრობლემად რჩება. თუმცა აღნიშნვა ღირს ბოლოდროინდელი ცვლილებები, რომელიც ფინანსთა სამინისტრომ და საქართველოს მთავრობამ საკანონმდებლო მაცნეზე უკვე კარგახანია განათავსა და მას ყველა შეუძლია გაეცნოს, რათა შესაბამისად საქართველოს პარლამენტის მიერ ვალიდაციის შემდგომ უკვე გამოიყენონ ყოველდღიურობაში.
ასე რომ ის დროა 102 ქვეყანაში აღიარებული პროფსასწავლებლების დიპლომის აღებაზე სულ მცირე ფიქრი მაინც დაიწყო საზოგადოებამ და ზოგადად დროა MBA და სხვადასხვა ხარისხის დიპლომების პარალელურად ვიწრო სპეციალობებზე და მაღალ კონკრეტულ პროფესიონალიზმზე ვიფიქროთ. ჩვენ ახლა უკვე გვერდდება სტუდიაში მოდი უკვე ვეტყვი რომ შემომიერთდეს ანა ლაპიაშვილი. დილა მშვიდობის ანა, სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს უამრავი თემა, რომელმაც გადაალაგა ჩვენი მიმდინარე დღის წესრიგი და მათ შორის ერთ-ერთი არის თევდორე მღვდლის ქუჩაზე გუშინ ღამით მომხდარი ხანძარი. მე რამდენადაც ინფორმაციას ვხვდები. ნინი ლონგურაშვილი ამ წუთებში რა ხდება პირდაპირ ეთერში დამატებით ინფორმაციას მოგვაწვდის. ჩვენი ინფორმაციით მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე საათის წინ მოხერხდა ხანძრის სრულად ლოკალიზება, ჯერ კიდევ არსებობს კერები, სადაც მეხანძრეები მუშაობენ და განაგრძობენ ღია ცეცხლის ჩაქრობას იმისთვის, რომ არ გაგრძელდეს უკვე ხანძრის კერების გავრცელება სხვა მიმართულებით. ნინი ლონგურაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და ის უფრო მეტ ინფორმაციას მოგვაწვდის ადგილიდან ნინი დილა მშვიდობის. მე შეგახსენებთ რომ თევდორე მღვდლის ქუჩაზე გუშინ ღამით გაჩენილ ხანძარს მინიმუმ 3000 კვადრატულ მეტრზე მეტი სავაჭრო ფართი არის დამწვარი ჩვენი ინფორმაციით 150 მეხანძრე და 24 სამაშველო ბრიგადა მთლიანობაში მთელი ღამის განმავლობაში ცდილობდა საკმაოდ ძლიერი ხანძრის ლოკალიზებას ამ ხანძრის კვალიფიკაცია ისევე როგორც ზარალის ოდენობა ჯერჯერობით ოფიციალური სტრუქტურებიდან მინიჭებული არ გახლავთ მთელი ღამის განმავლობაში TV პირველი საინფორმაციო სამსახური რომელიც თევდორე მღვდლის ქუჩაზე მუშაობდა გვაწვდიდა ადგილობრივებისგან ინფორმაციას, რომელთა უმრავლესობა ადასტურებდა, რომ მათი კუთვნილი ქონება, რომელიც განთავსებული იყო აღნიშნულ სავაჭრო ფარდში, არ გახლდათ დაზღვეული. და ბოლო ინფორმაციით ადგილიდან უკვე, როგორც ანამ დაანონსა, ნინი ლონგურაშვილი გვერდდება, რომელიც გვეტყვის რა მდგომარეობაა და იმედია სიახლეებსაც გაგვაცნობს იგი რატიკაციტაძესთან ერთად მუშაობს. მოგესალმებით. თევდორე მღვდლის ქუჩაზე, თერგის ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე ხანძრის ლიკვიდირება ამ დრომდე მიმდინარეობს. მე ჩემ ოპერატორს ვთხოვ, რომ კადრი ახლოდან გაჩვენოთ. თქვენ კადრში ხედავთ, რომ გაკვამლიანება ჯერ კიდევ არის. მე მაყურებელს ვეთქვი, რომ ბაზრობის ფართობი დაახლოებით 14000 კვადრატული მეტრია და არსებული მონაცემებით კომპანია თექს რამდენიმე მოცილე ჰყავს. ჯერჯერობით აქ ხანძარი ლოკალიზებული არის და არ არის ლიკვიდირებული. როგორც თქვი, გუშინ ღებრიშვილის განცხადებით დაახლოებით 3000 კვადრატულ მეტრ ფართობზე მეტი არის დამწვარი და სავაჭრო ობიექტის მესამე სართული არის ხანძრის შედეგად დაზიანებული. როგორც გაირკვა ინფორმაცია, მეორე სართულზეც რამდენიმე სავაჭრო ობიექტი არის დაზიანებული. ჩვენ შევეცდებით ახლა აქ ხალხი არის კიდევ მოვაჭრები არიან დილიდან მოგროვებული ამ ტერიტორიაზე. მე ახლა შევეცდები ერთ მოვაჭრეებს გავესაუბრო თუ რა თქმა უნდა ისინი კომენტარს მოგცემენ და მათგან გავიგებთ ინფორმაციას, კონდათ თუ არა მათ დაზღვეული გამარჯობა მოგესალმებით. ორი სიტყვით თქვენ მოვაჭრებთ დადებით? მე არ მაგ შენობაში არ მუშაობ, გვერდის შენობაში მუშაობ, მაგრამ რაშუაში ხალხი ცოდვა არ არის, დაიღუპა, დაიქცა, კაპიკებს შეავლობს ხალხი და ისიც საგადასახადოში შეაქდა ეს ხალხი იწვის კაცო, გამკითხავი არავინ არ არის, საცოდაობა, რას ემართლებიან ამ ხალხს? ბოზობელი შენობაში მუშაობ მე, ავეჯი მაქვს. თქვენ ქალბატონო აქ ამ შენობაში ხართ მოვაჭრე? აქ ქალბატონო, ბოდიში კითხავთ თუ გქონდათ დაზღვეული პროდუქტი? როგორ დაზღვეული? დაზღვეული გქონდათ პროდუქტი რა? ხელშეკრულება მაგ მაღაზიისა და სხვა დაზღვეული უნდა მქონიყო. ხანძრის გაჩენა, ანუ რა მიზეზს სასახელებენ თქვენ? რა მიზეზს არ ვიცი. რა გითხრა, რა ვიცი. ელექტროენერგია ხრებოდა, როდესაც თქვენ მაღაზიებს ხედავთ? ჩვენ ყველა თავის მაღაზიას ვთავდით შუქებს კი.
აუცილებლად. ამის საშიშროება აქამდე არ იყო? ვიცი 4 წელი შენობა აქ არის და არაფერი არ მომხდარა და დაახლოებით რა თანხაზეა საუბარი თქვენი პროდუქცია დაახლოებით რა თანხაზე? გააჩნია ახლა ზოგს 20.000 30.000 ახლა მინდენი არ მაქვს მაგრამ რაც მაქვს ჩემთი ბევრია მადლობა. აქ ამ სიტუაციაში რთული არის მოვაჭრების მოძიება თუ ვინ არის კონკრეტულად მესამე სართულზე ობიექტის მეპატრონე. მე მაყურებელს ვეტყვი რომ ამ სავაჭრო ცენტრს ყავს ერთი მეპატრონე ვინმე ბაგრატიონი და ასევე როგორც აღნიშნა ყავს რამდენიმე მეწილეც. ადგილზე ამ წუთებში დაახლოებით 20-მდე სახანძრო მანქანა კიდევ მუშაობს. თუმცა გუშინ გვიან ღამით დაახლოებით 40-მდე 35 სახანძრო ავტომობილი მუშაობდა აქედან 100-200-მდე ერთეული სახანძრო მაშველი. მე მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენ კიდევ რამდენიმე ხანში კიდევ ჩაგერთვებით და არსებული ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით ხანძარი ლოკალიზებულია და არ არის ლიკვიდირებული შესაბამისად ჯერ უცნობია საიდან გაჩნდა ხანძარი თუმცა როგორც მღებრიშვილმა თქვა სავარაუდოდ კერა პირველი იყო ერთ-ერთ საკანცელარიო მაღაზიიდან. ეს იყო ნილონგურაშვილი რომელმაც თავადვე დაანონსა რომ უახლოესი რამდენიმე წუთის განმავლობაში და ისევე როგორც მთელი საქმიანი დილის მანძილზე ადგილიდან თევდორე-მღვდლის ქუჩიდან მოგვაწვის განახლებულ ინფორმაციებს მეპატრონეებთან და სადაზღვევო პაკეტთან დაკავშირებით, როგორც პირდაპირ ეთერში მოისმინეთ უმრავლესობას მოვაჭრეებისა არათუ დაზღვეული წარმოდგენაც კი არა აქვთ, რა არის სადაზღვევო პაკეტი და რა ტიპის დაზღვევა უნდა გაეკეთებინათ, რომ არ ყოფილიყო ის უმძიმესი ემოციები, რისი შემსწრენიც ჩვენ ყველანი ახლა ვართ ტელეპიროლზე. საინფორმაციო სამსახური მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდა თევდორე-მღვდლის ქუჩიდან და როგორც ჩვენმა რეპორტიორმა ახლა გვამცნო, ხანძარი ლოკალიზებულია, თუმცა ცალკეული კერებია დარჩენილი და შესაბამისად მიდის ხანძრის ჩაქრობა. საგანგებო სიტუაციათა სამსახურის ხელმძღვანელის ინფორმაციით ხანძრის სავარაუდო კერა, რომელიც შემდგომ უკვე მთელ სავაჭრო ფარგლზე გავრცელდა, სავაჭრო ფარგლზე, რომელსაც ქალაქის გული ჰქვია, საკანცელერიო მაღაზია გახდა, თუმცა ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ცალკეულ ლოკაციებში და სავაჭრო ფარგლებში დიზელის საწვავი და სხვა ფეთქებად საშიში ნივთიერებებიც ინახებოდა. კარგი, ვნახოთ მიღმა ჩართვებისა თევდორე-მღვდლის ქუჩიდან კიდევ რას ვნახავთ საქმიანი დილის დღევანდელ გამოშვებაში. 27 თებერვალს დილას საქმიანად იწყებენ ბექა გონაშვილი, უტა ციკლაური, გოგა მელიქიძე, მარიამ ადამიანსტუმარი, თორნიკე ჯანაშვილი, პაატა ლომაძე და დავით ტალახაძე. დილას საქმიანია ტელეპიროლზე. მსხვილი ენერგეტიკული კომპანიები ნორდ-ფული და ბლუბერი საქართველოს ენერგობაზრის განვითარებაში ჩაერთვებიან. მექანიზაციის გასხვისების გადაწყვეტილებაზე საპარლამენტო კომიტეტის სხდომაზე გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა განცხადებები გააკეთა. კოკა-კოლას ახალი ქარხნის მშენებლობა მუხრანის ველზე 2018 წლის მარტის პირველ ნახევარში დაიწყება. ნატახტარს კიდევ ერთი ქარხანა ემატება. და ანა ლაპიაშვილი კვლავ გვიერთდება, რომელიც მიმდინარე ამბებს გვეტყვის ბიზნესისა და ეკონომიკის შესახებ. ანა კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის, მივესალმები მაყურებელს და სულ რამდენიმე წამში ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეებით ვართ პირდაპირ ეთერში. ენერგეტიკული კომპანიები ნორდ-ფული და ბლუბერისი საქართველოს ენერგეტიკული ბაზრის განვითარებაში ჩაერთვებიან. საკითხი ევროპულ კომპანიებთან ვიცე-პრემიერმა განიხილა. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, ქართული მხარე კომპანიებთან თანამშრომლობის მემორანდუმს გააფორმებს, რომლის ფარგლებშიც ერთი წლის განმავლობაში ისინი სამინისტროს კონკრეტულ რეკომენდაციებს მიაწვდიან, რათა ქვეყანაში შეიქმნას ელექტროენერგიის კონკრეტული ბაზარი და გახდეს ელექტროენერგიით ვაჭრობის რეგიონალური ჰაბი. აღსანიშნავია, რომ
ვფიქრობთ, პული ელექტროენერგიის უმსხვილესი ბაზარია ევროპაში. არის ევროპის 15 ქვეყანაში ელექტროენერგიის ბაზრის ნომინირებული ოპერატორი. გარდა ამისა, ის ემსახურება ბულგარეთის და ხორვატიის ბაზრებსაც. პრეზიდენტის ადმინისტრაციასა და ფერმერთა ასოციაციას შორის კი თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, რომლის მიზანით საქართველოს სოფლის მეურნეობის სფეროში პროფესიული შესაძლებლობების, კვალიფიკაციის ამაღლების და თანამედროვე ტექნოლოგიების გაუმჯობესებაა. ფერმერთა ასოციაციამ შეიმუშავა განათლებისა და გადამზადების პროექტი, რომელსაც საქართველოს პრეზიდენტის სარეზერვო ფონდი დააფინანსებს. განათლებისა და გადამზადების პროექტი კი თავის მხრივ ითვალისწინებს სოფლის მეურნეობაში დარგობრივი და ზოგადი ტრენინგების ორგანიზებას, კემბრიჯის საერთაშორისო კოლეჯის დისტანციური პროგრამების განხორციელებას, განათლების სფეროში ცნობიერების ამაღლებას და აქტივობებს. საქართველოს ფერმერთა ასოციაციასა და საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციას შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოს ფერმერთა ასოციაციის მიერ განერგილი ინოვაციური საგანმანათლებლო პროექტების ხარდაჭერას საქართველოს პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან. ჩვენ მხარი დაუჭირეთ რამოდენიმე ტიპის საგანმანათლებლო პროექტს, მათ შორის ფერმერთა საერთაშორისო განათლების პროექტს, რომელიც დაფინანსდა საქართველოს პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან. სახელმწიფო მის საკუთრებაში არსებულ ტექნიკას იაფად გაყიდვის. მექანიზაციის გასხვისების გადაწყვეტილებაზე საპარლამენტო კომიტეტის სხდომაზე გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა გააკეთა განცხადება. ლევან დავითაშვილმა ამ კომპონენტით აგროლიზინგის გაფართოებასთან დაკავშირებითაც ისაუბრა, ასევე კერძო სექტორში სახელმწიფო სერვისების არასამართლიანად განაწილების რისკების მინიმალიზაციაზე ისაუბრა მან და ამასთან დაკავშირებით პრობლემები დაინახეს ოპოზიციაში. აკაკი ბობოხიძე მაგალითად ჭიშობს, რომ მთელი ტექნიკა აღმოსავლეთ საქართველოში გადაინაცვლებს, აქედან გამომდინარე, იმერეთი და გურია სამეგრელო კი რესურსის გარეშე დარჩებიან. დავითაშვილის ინფორმაციით კი ტექნიკის ნაწილის პრივატიზება გრძელვადიან პერიოდში ზედამხედველობით არის გათვალისწინებული. მინისტრმა ასევე აგროკრედიტის ახლად ამოქმედებული კომპონენტის პოპულარიზაციაზეც გააკეთა განცხადება. მან ბანკების ინფორმაციაზე დაყრდნობით თქვა, რომ ძირითადი საშუალებების შესაძენად დამატებული ინსტრუმენტის მიმართ დიდი დაინტერესებაა. თავდაცვის სამინისტრომ კი ახალი სპეცტექნიკა თავად შეისყიდა. სპეცტექნიკის პრეზენტაცია ლოჯისტიკური სარდლობის ბაზაზე გაიმართა. სამინისტრომ ლოჯისტიკური უზრუნველყოფის გაუმჯობესების მიზნით სპეციალური წყალმზიდები, ავტობუსები, სასტრაფო სამედიცინო დახმარების ავტომანქანები, ამბულანსები და მიკროავტობუსები შეისყიდა. მათივე ინფორმაციით ტექნიკა საქართველოს შეიარაღებული ძალების შესაბამის ქვედანაყოფებს და თავდაცვის სამინისტროს საჭიროებებიდან გამომდინარე მოემსახურება. შესყიდვა განახორციელეს ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროში. საპატრულო პოლიცია მალე ექსონის ბრენდის სამხრე კამერებით აღიჭურვება. ეს ის კამერებია, რომლებიც სხვა ქვეყნებთან ერთად ჩიკაგოსა და ლოს-ანჯელესის პოლიციის აღჭურვილობაშიც შედის. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით კამერების სერვისული ინფრასტრუქტურისა და პროგრამული უზრუნველყოფის შესყიდვა გამართვა მაისამდე მოხდება და პოლიციაც ახალი კამერებით აღიჭურვება შესაბამისად. განახლების აუცილებლობა შინაგან საქმეთა სამინისტროში საპატრულო პოლიციის მოძველებული და წყობრიდან გამოსული კამერებით ხსნიან. რეკლამის შესახებ საქართველოს კანონის დარღვევისათვის საჯარიმო სანქციები გამკაცრდება. ამასთან დაკავშირებით განცხადება კახაკალაძემ ახლოდიანის ქუჩაზე გააკეთა, სადაც კაფეების და ბარების ფასადებზე დარღვევით განთავსებულ წარწერებთან დაკავშირებით თბილისის მერის ზედამხედველობის სამსახურს შესაბამისი მითითება მისცა. მისივე თქმით, ამ საკითხის მოგვარება მისი წინასაარჩევნო დაპირება იყო და ამ მიმართულებით მუშაობა საკანონმდებლო დონეზე გაგრძელდება. ფასადებზე არაქართულ ენოვანი წარწერების გამოყენება სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს მისი თქმით და ეს დედაქალაქში უხვად არის. ამას წინასაარჩევნოდაც ვამბობდი და ახლაც გავიმეორებ, რომ ამ მიმართულებას ძალიან დიდ ყურადღებას მივაქცევთ, ამბობს დედაქალაქის მერი. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი წელს ჟურნალ-გაზეთებში 65,000 ლარს დახარჯავს. ადგილობრივი პრესის გარდა ტექნიკური უნივერსიტეტი ინგლისურენოვან და კიდევ უფრო მეტ რუსულენოვან ჟურნალ-გაზეთს შეიძენს. მათ შორის არის The Economist, OK, ვეჩერნი თბილისი, ვლასტი და ტელესპუტნიკი. შესაძლებელი ჟურნალ-გაზეთების რაოდენობიდან გამომდინარე, სახელმწიფო ტექნიკურ უნივერსიტეტში უპირატესობას ახალ ამბებს ანიჭებენ, როგორც ჩანს, გადასახადის საფასურად კი პროფესორ მასწავლებლებმა 1848 წელი რეზონანსი, 1526 წელი საქართველოს რესპუბლიკა, 1584 წელი ახალი თაობა, 220 წელი ასავალ-დასავალი, საარკე, თბილისელები, გზა, ცისკარი და სხვა მსგავსი ჟურნალები გამოიწერეს.
კოკა-კოლას ახალი ქარხნის მშენებლობა მუხრანის ველზე 2018 წლის მარტის პირველ ნახევარში დაიწყება. უკვე 2019 წლის აპრილში კი ოფიციალურად მშენებლობის პროცესი ბიზნესმენმა თემურ ჭყონიამ კოკა-კოლა ბოთლის ჯორჯიას დამფუძნებელმა განაცხადა ამის შესახებ. მისივე თქმით, ეს იქნება მასშტაბური პროექტი, რომლის განსახორციელებადაც 18 მილიონი ევრო დაიხარჯება. პროექტი გამზადების პროცესშია, მიმდინარე წლის მარტის პირველ ნახევარში დაიწყება. მუხრანის ველზე ახალი ქარხანა 55,000 კვადრატულ მეტრზე განთავსდება და აქედან 28,000 კვადრატულ მეტრზე უშუალოდ ქარხნის დახურული ნაწილი იქნება განთავსებული, აღნიშნავს ბიზნესმენი. საკმაოდ დიდი პროექტია და საერთო ჯამში 18 მილიონ ევრომდე ინვესტიცია ჩაიდება. ჩვენი გათვლებით 2019 წლის აპრილში ქარხანა უკვე ამუშავებული უნდა იყოს, აღნიშნავს ჭყონია. მისივე თქმით, ქარხანაში კოკა-კოლას მუზეუმიც განთავსდება, რომელშიც საქართველოში ბრენდის ისტორიის შესახებ ინფორმაციები იქნება თავმოყრილი. სამხრეთ კორეულმა Samsung-მა World Mobile კონგრესზე ახალი ფლაგმანური smartphone-ები Galaxy S9 და Galaxy S9 Plus-ი წარადგინა. წინა მოდელების მსგავსად ახალი smartphone-ის ეკრანი წინა პანელს თითქმის მთლიანად იკავებს. Galaxy S9-ის ეკრანი 5.8 დიუმიანია, Galaxy S9 Plus-ი კი 6.2 დიუმიანი ეკრანით არის წარმოდგენილი. ორივე მოდელი აღჭურვილია Snapdragon-ის 845-ის პროცესორით, Android 8 საოპერაციო სისტემით და როგორც მოსალოდნელი იყო ახალ smartphone-ში რევოლუციური ცვლილებებია, რაც შესაძლებლობას იძლევა დიზაინის გარდა სხვა მრავალი ფუნქცია იყოს ათვისებული. ეს იყო ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი, წინ სავალუტო მიმოხილვა გველოდება. ეროვნული ბანკის ინფორმაციით დოლარი ლართან მიმართებაში 2 ლარსა და 47 თეთრზე პოზიციონირებს, თითქმის 1 თეთრით გაძვირდა დოლარი, გამყარდა ევრო 3 ლარი და 5 თეთრი ფასობს. ევროს ცვლილება 2 თეთრს გადააჭარბა, გამყარებულია თურქული ლირა 65 თეთრზე ავიდა და ასევე გამყარდა ფუნტი. იგი 3 ლარი და 58 თეთრი ღირს. 2018 წლის იანვარში კი წინა თვესთან, ანუ დეკემბერთან შედარებით საუბარია სტატისტიკაზე, რომელიც იანვრის მონაცემებზე არის დათვლილი. საქართველოს ბანკებში, საქართველოს კომერციულ ბანკებში განთავსებული დეპოზიტები 457 მილიონი ლარით არის შემცირებული. ლარში გამოსახული დეპოზიტების შემცირება ლარის გამყარებამ განაპირობა. უცხოურ ვალუტაში განთავსებული დეპოზიტები 604 მილიონი ლარით შემცირდა, დოლარში გამოსახული 37 მილიონი დოლარით შემცირდა, ხოლო ლარში განთავსებული დეპოზიტები 156 მილიონი ლარით გაიზარდა. შედეგად იანვრის ბოლოს დეპოზიტების დოლარიზაციის კოეფიციენტმა 64.6% შეადგინა. დეკემბრის ბოლოს დოლარიზაცია 66%-ია, ხოლო 1 წლის წინ 72.9% იყო. ჯამში უცხოურ ვალუტაში 13 მილიარდ 200 მილიონი ლარის, ხოლო ლარში 7 მილიარდ 200 მილიონი ლარის დეპოზიტია განხორციელებული. ბანკების ჯამურ პორტფელში პრობლემური სესხების წილი 1 თებერვლისთვის 2.8%-ის ფარგლებშია, უმოქმედო სესხების მოცულობა 633 მილიონი ლარია. ბაზარზე ამინც ორი სისტემური ბანკი ქმნის, რომელთა ჯამური წილი 71%-ია. მე მგონი ეს ორი ბანკი ამინცაც ქმნის და პროგნოზსაც ახერხებს, ხო და ვიდრე მათზე ვისაუბრებთ, ანუ ამ ბანკებზე, მოდი მანამდე ნამდვილი ამინდის პროგნოზი მოვისმინოთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. მიუხედავად იმისა, რომ დედაქალაქში მამწუთებშიც კი მცირე ნალექი არის, დღის განმავლობაში თითქმის ყველა ქალაქში უნალექოდ ჩაივლის დღე. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან შემავალი ცივი ჰაერის მასებისა და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დროგამოშებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში კი უმეტესად უნალექოდ, აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლოა იყოს მცირე ნალექი და ნისლი. საქართველოში ზოგან იქ
იქროლებს აღმოსავლეთ მიმართულების ძლიერი ქარით. სოხუმში მაგალითად 15 გრადუსი იქნება. ბათუმში დღის განმავლობაში ტემპერატურა მაქსიმუმ 14 გრადუსით აფიქსირდება, ქობულეთში 15 გრადუსია ნავარაუდები და ფოთში 16. ქუთაისში 15 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ზუგდიდში 17, ოზურგეთში 18, ონში 10 გრადუსი. გორში ასევე 10 გრადუსია ნავარაუდები, ცხინვალში 9, მარნეულში 7 გრადუსი, რუსთავში კი წინა ქალაქებისგან განსხვავებით მცირე წვიმა და ნისლია მოსალოდნელი და 7 გრადუსი. ახალციხეში 10 გრადუსია ნავარაუდები, აქაც უნდა ლექოთ ჩავების დღე, ისევე როგორც ბორჯომში და აქაც მაქსიმუმ 10 გრადუსი დაფიქსირდება. ბაკურიანში 8 გრადუსია მოსალოდნელი, ახალქალაქში 7 და სტეფანწმინდაში 4 გრადუსი. თელავში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და ნისლი და მაქსიმუმ 7 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში. თბილისში უმეტესად ღრუბლიანი ამინდი გველოდება, მცირე წვიმით და ნისლით იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 7 გრადუსი იქნება. მადლობა ანა ლაპიაშვილს. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ჩვენ კვლავ დაგიბრუნდებით პირდაპირ ჩართვით თევდორე მღვდლის ქუჩიდან. ასევე მოგახსენებთ ინფორმაციებს თუ ვის საკუთრებაში არის აღნიშნული ბაზრობა, რომელზეც ქუშინ ტრაგედია დატრიალდა, საკმაოდ მძიმე ზარალი მიიღო ამ საწარმომ, რეალურად ამ კომპანიამ, რომელსაც სავაჭრო ცენტრი ქალაქის გული ჰქვია. ვეტყვით მეც ვინფლობს და როგორ არის გადანაწილებული წილები აღნიშნულ სავაჭრო ცენტრში. დაგველოდეთ. საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით ბაზრობის მესაკუთრე კომპანია ქალაქის გული. ეს არის შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება, რომელსაც რამდენიმე მესაკუთრე ყავს. ყველაზე მსხვილი 45%-იანი წილის მფლობელი Morphand Holding BV-ა, რომელიც აქედან გამომდინარე, რაც მოგახსენეთ უკვე ნიდერლანდებში გახლავთ დარეგისტრირებული. 44.6% ეკუთვნის კომპანია Turks და 5% მფლობელები არიან სავარაუდოდ ისრაელის მოქალაქე არიე გოლდსტეინი და კორპორაცია კოლხა. არიე გოლდსტეინი, როგორც მოგახსენეთ, ისრაელის მოქალაქეა და საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით კომპანიის ფინანსური დირექტორის გახლავთ. შპს ქალაქის გულის გენერალური დირექტორად მუხრან ბაგრატიონი ირიცხება. დირექტორატში კი დამატებით არის კიდევ 2 საქართველოს და 2 ისრაელის მოქალაქე. აღნიშნული მონაცემები ბოლოს საჯარო რეესტრში 2016 წლის მაისის მდგომარეობით არის განახლებული და მას შემდეგ კომპანიის მესაკუთრეების ან მენეჯმენტის ცვლილებები თევდორე მღვდლის ქუჩაზე გუშინ სავაჭრო ცენტრში მომხდარი ხანძრის ასე ვთქვათ კომპანია, რომელიც ფლობდა ამ სავაჭრო ცენტრს, მან სხვა რაიმე ცვლილებები რეგისტრირებული არ გახლავთ. შესაბამისად, ეს არის ის სტატუს კვო, რომელზეც ჩვენ ვფლობთ ამ დროისთვის. ყველადნაირ დამატებით ინფორმაციას თქვენ უკვე რამდენიმე წუთში ჩვენს ვებგვერდზე bm.gz-ზე იხილავთ. ამასობაში ჩვენ ნინი ლონგურაშვილი უნდა შემოგვერდეს, რომელიც როგორც გითხარით, განაგრძობს მუშაობას სწორედ თევდორე მღვდლის ქუჩაზე და დამატებით უკვე ადგილზე ცდილობს ინფორმაციების მიღებას. ნინი, კიდევ ერთხელ მოგესალმები. რამდენადაც ვიცი, შენ უკვე გქონდა შესაძლებლობა, რომ იმ ადამიანებს გასაუბრებოდი, ვისი სავაჭრო ობიექტებიც არის განთავსებული სწორედ ამ სავაჭრო ცენტრში. რას ამბობენ ისინი, თუ არის დამატებით ინფორმაცია დაზღვევასთან დაკავშირებით ან ზარავთან დაკავშირებით? მოგესალმებით, მივესალმები კიდევ ერთხელ მაყურებელს. ჩვენ ვიპოვნეთ ის მოვაჭრეები, რომელთაც ზუსტად მესამე სართულზე აქვს სავაჭრო ობიექტები განთავსებული. მე მაყურებელს ვეტყვი, რომ კიდევ ერთხელ ვეტყვი, რომ ხანძარი ლოკალიზებული არის, ჯერჯერობით არ არის ლიკვიდირებული. ამ წუთებში მიმდინარეობს მანქანებისგან თავიდან წყლით შევსება იმისთვის, რომ ხანძარი ლიკვიდირებული გახადონ მეხანძრეებმა. სულ ცოტა ხნის წინ რამდენიმე მეხანძრე გამოვიდა დამწვარი შენობიდან, თუმცა ისინი ჩვენთან კომენტარს სამწუხაროდ არ აკეთებენ. აი კიდევ ერთი მეხანძრე გამოვიდა, მე შევეცდები მისგან რაიმე ინფორმაცია მოვიძიო თუ ჩაგვეწერა და შემდეგ უკვე გადავალ მოვაჭრეებთან. გამარჯობა, ბუდიში თქვენ შიგნიდან გამოგვი 2 სიტყვით რო გვითხრა. ვერაფერს ვერ გეტყვით ხალბატონო, მე აბსოლუტურად. 2 სიტყვით რო გვითხრა. არ შემიძლია არაფრის თქმა.
სამწუხაროდ ჩვენთან კომენტარისზე უარს აცხადებენ მეხანძრეები. მე კიდევ ერთხელ ვტყმაყურებდი, რომ დაახლოებით 200-მდე ერთეული სახანძრო მაშველი მუშაობს აქედან. დღეს დაახლოებით 20 სახანძრო მანქანა არის ადგილზე მობილიზებული. ჩვენ ახლა მივალთ მოვაჭრეებთან, რომელთაც მესამე სართულზე აქვთ განთავსებული სავაჭრო ობიექტები, მათი თქმით დაახლოებით 50,000 ლარამდე საქონელი აქვთ, რომელიც სრულად დამწვარია, როგორც მათ იციან ინფორმაცია, თუმცა მათთან ჯერ არავინ არ გაესაუბრა იმისთვის, რომ იცოდნენ თუ რა არის შემდგომი ეტაპი მათი ბიზნესისთვის. ჩვენ ახლა შევეცდებით მათგან კომენტარი გამოვითხოვოთ. მოგესალმებით. ბოდიში. როგორც ვიცი, უკაცრავ. როგორც ვიცი, მე ვიყავი, მე ჩამწერე, ჩვილო, მე ჩამწერე. აი, პირდაპირ ეთერში ვარ და რო გითხრათ. გამხელა რა საქონელზე არის საუბარი და რა თანხაზეა? ნუ რა ვიცი, ახლა ძები პირად ვერ გეტყვით მაგას. იცი, ცოტა არ არის ყოველ შემთხვევაში. 10,000-მდე იქნება. 10,000-მდე თქვენი საქონელი არის. ეს მეორადი ტანსაცმელია? მეორადი კი. და თქვენ გაქვთ ინფორმაცია, აი რა როგორ ამ ხელაზე არის სრულად დამწვარია თუ რა? კი, აი ვხედავთ, რომ სრულად დამწვარია. დაზღვევა თუ გქონდა? არა. და რა ინფორმაცია გაქვთ დაზღვასთან დაკავშირებით? როგორც ვიცი, წეღანს კადრს მიღმა მითხარით, რომ 1 მარტს უნდა დაგეძღვეთ და აქტიური სამუშაოები მიმდინარეობდა ბოლო პერიოდში ამ დროს. ხო, მაგრამ რა ვიცი, რა მოხდა არ ვიცი. აქამდე რატომ არ გქონდა დაზღვეული? მოდიოდნენ სადაზღვო კომპანიები? არა, არც არავინ ყოფილა ჩვენამდე. არავინ საერთოდ. და 1 მარტს უნდა დაგესხივიათ მთლიანად მთელ სავაჭრო. ალბათ მთლიანად მთელი სავაჭრო ისა დარბაზი. მადლობა. ჩვენ შევეცდებით კიდევ გამოვითხოვოთ კომენტარი. გამარჯობა. ბოდიში. თქვენ თუ გაქვთ დაზღვეული ობიექტები? არა, ვის არა. თუ დაგწავდნენ, მაგრამ ისე ყოველთვის უნდა გაითვალისწინოს თურმე ადამიანმა, როცა აი სამი პარტია შემოდიოდა დაეზღვიეთ. რა ის ქონდა ამ დაზღვევას გამაგებიეთ? რატომ აზღვევინებ თავს? 25 წელიწადია მე ბაზრობაზე ვარ. დაზღვევის გარეშე მუშაობდი. ბაგრატიონის იმაში ვარ ბაზრობაზე 25 წელიწადია. მე დაზღვევა არ დამჭირვები. ეხლა რატომ აზღვევენ? რა მჭირს? ჩვენ ვიხდით ყველაფერს გენაცვალე გადასახადებს, ხო? ჩვენ დაზღვეული ვართ ჩვენი ადმინისტრაციიდან ყველაფრით. ადრეს გქონია ჩვენ რაღაცა მქონდა თქვა შემთხვევა პატარა დარღვევები, მაგრამ ყოველთვის თვითონ აკეთებენ ისე რომ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. დაზღვევას რატო გვაძალებენ? ამიტომ რომ უნდა დავწვარიყავი? არ ვიცი. თუ გქონდათ ვინმეს ინფორმაცია, აი როდის უნდა დაგეზღვიათ ან თუ მიმდინარეობდა ამაზე აქტიური სამუშაო? არა. თქვენთან თუ მოვიდა მესაკუთრე მუხრან ბაგრატიონი, აი ამ საკითხთან დაკავშირებით ან რას გეუბნება? არანაირი თვითონ ბაგრატიონი არ მოსულა და არასოდეს არ უთქვია რომ დაეზღვიეთო. არა, აი ეხლა რაც ხანძარი გაჩნდა, მას შემდეგ მე წუხელ არ უყოფილ ვარ, ახლა მოვედი ამ დილა და არ მინახია. წუხელ ისე ვიცი რომ აქ იყო მთელი ღამე. ავტომატურად ითიშება ელექტროენერგია თუ თქვენ? ჩვენთან არა შემოგევლები, ჩემი გაყინული საქონელია როგორ გავთიშა. 6 მაცივარი მაქვს, 6-ვე ჩართული. მესამე სართულზეა? არა, ჩემი აგერ არის პირველ სართულზე. ეს შესასვლელი. გაქვთ ინფორმაცია პირველ სართულზე ამ დროით? ყველაფერი გადარჩა. თქვენი ყველაფერი გადარჩა. აი შესასვლელი ხო ჩანს კიდევ. მადლობა. გადარჩენა ხალხი გაუბედურდა, ისინი ცოცხლონი არის. მადლობა. ჩვენ კიდევ რამდენიმე წუთში შევეცდებით შეგერთოთ ახალი ინფორმაციით. მეხანძრები ამ დროსაც ცდილობენ ხანძრის ლიკვიდირებას, თუმცა ჯერჯერობით ისინი ამას ვერ ახერხებენ. ახლა გამოჩნდა აქ საპატრულო პოლიციაც შედის ობიექტზე. ჩვენთვის უცნობია თუ რატომ მოხდა რომ აქ საპატრულო პოლიციაც უნდა გამოჩნდეს. მადლობა ნინი ლონგურაშვილ, საპატრულო პოლიცია სავარაუდოდ მას პრესსამსახურისკენ გადამისამართებს, ისევე როგორც უახლოესი დღეების განმავლობაში დარწმუნებული ვარ, როგორც ყველა სხვა ძირითად საქმესთან დაკავშირებით ხდება, ნარატივი იქნება იგივე, დაელოდეთ, გამოძიება მიმდინარეობს. დამატებით ინფორმაციებს თუ კი რაიმე სიახლეები იქნება შემოთავაზებული, მათ შორის ან ზარალის მოცულობაზე, ან სხვა დანარჩენ დეტალებზე, საქმიანი დილის მსვლელობისას აუცილებლად შევთავაზებთ მაყურებელს. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ უკვე ჩვენი ეთერი, ჩვენ დაგეგმილი დღის წესრიგის მიხედვით. გასულ კვირაში საქართველო და თურქეთი თავისუფალი ვაჭრობის არსებული შეთანხმების გაფორმებაზე შეთანხმდნენ.
ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით მოლაპარაკების ბოლო რაუნდი ანკარაში შედგა, სადაც ორი ქვეყნის დელეგაციის შეხვედრა იყო. ამ შეთანხმების ფარგლებში ქართულ ლიმონზე, კივზე, ყურძენზე, ჩირზე, ხილზე და ბოსტნეულის კონსერვებზე, ასევე წვენზე და საკვებ ინგრედიენტებზე დაწესებული კვოტები გაუქმდა და გარდა ამისა კვოტები გაიზარდა ისეთ პროდუქციაზე, როგორიც არის თაფლი, რომელშიც თურქეთში საკმაოდ დიდია მოთხოვნა. კვოტები აგრეთვე გაიზარდა ცოცხალ ცხვარზე, თხაზე, მსხვილფეხა ხარ-ქოსან პირუტყუზე. ამ უკანასკნელი ზრდის პოტენციალზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. ჩართვით გვერდდება ბექა გონაშვილი, საქართველოს მეცხოველთა ასოციაციის თავმჯდომარე, სტუდიაში უტა ციკლაურს ფერმერს მასპინძლობთ. მოგესალმები ბექა, დილა მშვიდობის. უტა დილა მშვიდობის. გამარჯობა. გამარჯობა ბექა. ცოტა არეული დღის წესრიგი გვაქვს მომხდარი ამბების გამო, საკმაოდ საინტერესო ნაცნობ ნარატივს ვისმენთ ადგილიდან, მაგრამ მინდა ჩვენ ძირითად თემას დავუბრუნდეთ, რომელიც რამდენიმე დღის წინ დავგეგმეთ. რას ნიშნავს თქვენთვის ის გზავნილები და მარტივად შეთანხმება, რომელსაც საქართველოს მთავრობამ და დელეგაციამ მიაღწია შეთანხმებას თურქეთის რესპუბლიკის მთავრობასთან, გულისხმობს საქართველოს პირველი ვიცე-პრემიერის დიმიტრი ქუმშიშვილის შეთანხმებას კვოტირების თვისობრივ ზრდაზე საქართველოსთვის თურქეთის ბაზარზე. ზოგადად მოგახსენეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, ჩემ Facebook-ზეც ქონა დაწერილი. ზოგადად თურქეთთან რა იმის მიღწევა ეს უკვე ძალიან მაგარია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ დაახლოებით თითქმის 20 წელია რაც საქართველოს გაფორმებული აქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება თურქეთთან და გამოდიოდა ყოველთვის ისე რომ თურქეთთან შეგიძლია ნებისმიერ რაღაც შემოვიდნენ და აქედან საკმაოდ შეზღუდული იყო რამის გატანა. პირველ რიგში ცოცხალის საქონელი და ხორცი. მოგახსენეთ რომ თურქეთის რესპუბლიკას ყოველ წელიწად დაახლოებით თითქმის 10 მილიონამდე ძროხა შეყავს ცოცხალის ძროხა რომ დასაკლავად ძირითადად ბრაზილია, არგენტინა და ასეთი ქვეყნებიდან თვითონ თურქეთში. ანუ მოთხოვნა საკმაოდ დიდია, ფასითაც საკმაოდ ესე ვთქვათ მაღალი ფასებია, ვიდრე ჩვენთან, რა თქმა უნდა და ჩვენს გარშემო და მიწოდება ლოჯისტიკაც მოგეხსენებათ გაცილებით იოლია, ხო, ვიდრე თვითონავე წაიღე სადღაც ერაყში ან ყატარში ან სადღაც. ბექა, რა იყო პრობლემა მანამდე, ვიდრე თემაში ჩაერთვებოდა ვიცე-პრემიერი ქუმსიშვილი და შესაბამისად ეკონომიკური გუნდი და რა გადაწყვეტილება იქნა მიღებული, როგორ აისახება ის თქვენ ბიზნესზე? დღესდღეობით ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით, ანუ დასრულებული არ არის, რა თქმა უნდა, ანუ ხვალიდან თქვენ იქ ვერ გაიტანთ, უბრალოდ თავარი ის არის, რომ მათ უკვე ასე ვთქვათ გამოვყვეს კვოტები და თქვენს რომ შეგიძლიათ შემოიტანოთ. აქამდე ეს იყო საერთოდ აკრძალული, ეს წარმოუდგენელი იყო. მე მქონდა პირადად მეცხოველთა ასოციაცია არის სავაჭრო სამრეწველო პალატის ბორდის წევრი. იქ იყო მოპატიჟებული ალბათ 2013 წელი იყო თარ მახსოვს, იქ იყო მოპატიჟებული რუსეთ-თურქეთის ეკონომიკური ატაშე. როდესაც ამ საკითხზე ამ ადამიანთან მქონდა საუბარი, მან პირდაპირ თქვა ამას ბევრი ისეთი ორგანიზაცია ესწრებოდა საქართველოს მხრიდანაც და პრეზიდენტი სავაჭრო პალატის და ამ შემდეგ რომელმაც თქვა რომ თქვენ ხართ მართლები თუმცა არც ერთ მთავრობათა შორის კომისიაზე ეს საკითხი არ დასრულდა. შესაბამისად ამის შემდეგ ყოველ თუ კი რამე წერილი საშუალება იყო რომ მიგვეწერა ეკონომიკის სამინისტროსთან იქნებოდა ეს თუ ბიზნეს ომბუდსმენთან მაშინ თუ ნებისმიერი ეკონომიკური გუნდის რომელიც საკითხებს გვიყენებდა ეს აი რა პრობლემა არის თურქეთთან ვაჭრობის შემთხვევაში ხო აბსოლუტურად ყველგან უთითებდით ჩვენ პირადად აი ამ ასოციაცია მეცხოველთა ასოციაცია ამ საკითხზე რომ ეს საკითხი არის გასატანი და განსახილველი. მადლობა ღმერთს რომ დღესდღეობით ეს საკითხი უკვე დაიძრა და ანუ საჭირო იყო საქართველოსთან ოფიციალურად ამაზე პასუხის მოთხოვნა, რომ რატო არ აძლევენ თქვათ ქართულ კომპანიებს, ორგანიზაციებს და ასე შემდეგ შეტანის უფლებას, შეყვანის უფლებას. ანუ საქართველოს მთავრობამ ეს პასუხი, ეს კითხვები დასვა თავის კოლეგებთან, მე როგორც მივხვდი და მიიღო არათუ პასუხი, არამედ მიაღწია შეთანხმებას, რომ გარკვეული რაოდენობა პირუტყვისა იქნება კვოტა გამოყოფილი თურქეთში, რაც აქამდე იყო წარმოუდგენელი კი არა და აკრძალული. დიახ, აბსოლუტურად გეთანხმებით. ეს იყო ასე.
თუ შეიძლება თუ არის თქვენთვის ცნობილი ამ კვოტებთან დაკავშირებით ეკონომიკის სამინისტროს არც ერთ საჯარო ინფორმაციაში არ დაუზუსტებია მონაცემები. თქვენთან ხომ არ ყოფილა რაიმე სახის ინფორმაციის გაცვლა გამოცვლა, თუ ფლობთ ინფორმაციას დაახლოებით რა მოცულობაზე არის საუბარი, ან თანხობრივად, ან რაოდენობრივად, ან მოცულობით, რისი გატანის შესაძლებლობაც ექნება საქართველოს? ერთ-ერთი წყაროში ასე ვთქვათ, მე რომელიც ესე ვთქვათ გავეცანი ვირტუალურად და მე რაც ოდნავ გადავამოწმე, თუ არ ვიყავ საქართველოში, მეცხრად ასოციაცია გარფუდის გამოფენაზე იღებდა მონაწილეობას წინა კვირაში და მე ვიცი რომ ეს არის 30000 მსხვილფეხარ ქოსანი პირუტყვი, 30000 მსხვილფეხარ ქოსანი პირუტყვი ამ სხვარი და თხა და სადღაც 1000 ტონა ხორცის ხორცი. ბექა, თქვენ როგორც ასოციაციის ხელმძღვანელი ამ შემთხვევაში სტარტისთვის ეს კარგი სტარტია, გასაგებია იმ ფონზე რომ საერთოდ აკრძალული იყო, გადასარევი და მშვენიერია, ენით აუწერელია, მაგრამ მეტის თქმა რა შეგიძლიათ როგორც ასოციაციის ხელმძღვანელს? მოდით ორ საკითხს გამომახვილოთ ყურადღება. პირველი, რაც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენ ცხარი პირდაპირ ვთქვათ, საქონელიც რა თქმა უნდა, მაგრამ ცხარი ეს არის ჩვენი საექსპორტო პროდუქცია. ანუ ჩვენ უნდა გავიყენოთ ექსპორტზე. რაც მეტად იქნება ბაზრები დივერსიფიცირებული, მით მეტად ვიქნებით ჩვენ ამ პროდუქციის წარმომავლები, დაცულები სხვადასხვა ფასდავარდნებით და ასე შემდეგ. ისი მაგალითებით ჩვენ გქონდა და ეს თქვენ კარგად მოგეხსენებათ თუნდაც ერთი წლის წინ. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მეორე მომენტი, რაც ჩემი აზრით ძალიან ასევე კრიტიკულად აუცილებელი და საჭირო და მნიშვნელოვანია, ის არის რომ ძალიან აი ამ წლების განმავლობაში მე პირადად ჩართული ვარ და ასე ვთქვათ ერთ-ერთი პირველი ვიყავ, ვინც საქართველოს ცხვრის ექსპორტი დაიწყოს არაბულ ქვეყნებში ეგით 2009 წელს. ძალიან ბევრი სიბინძურე მე მინახავს პირადად აქედან ქართული ექსპორტიორების მხრიდან განხორციელებული, რასაც მოყოლილი აქვს ძალიან ბევრი ჩირკი ჩვენი პროდუქციისთვის. ანუ თუ ჩვენ საუბარია პროდუქციის ხარისხზე, რეპუტაციულობაზე, ხო? ამაზე საუბრობთ. ხარისხი მიწოდება, შესრულება ამ პროცედურების, გადაგდება, გადმოგდებების აცილება და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მტკივნეული საკითხი, რომელსაც შეიძლება რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, დიდ პრობლემაში შევიქმნათ ისე და ისევ ახლა რამდენიმე ბაზარია მაგის გულისთვის დაკარგული და რამდენიმე წლები გვდაგჭირდა რომ ისევ რაღაც სიტუაციები გამოგვესწორებინა. აქედან გამომდინარე ვიძახი და ვაფიქსირებ. მეორე პრობლემა რომელზეც მე მინდოდა მეთქვა ეს არის რომ სახელმწიფოს უნდა აიღოს პასუხისგებლობა და ძალიან მკაცრად უნდა გააკონტროლოს ის რაც გავა თურქეთში, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბაზარი არის. ისე როგორც დღეს მაგალითად წინა წლებში ძალიან კატასტროფულად იყო, იქ ცოცხალი საქონელი შემოდიოდა და გადიოდა, ვითომ ქართული იყო და ეს თქვენ ძალიან კარგად იცით. მაგრამ დღეს ისობით არის რომ რუსეთიდან შემოყავთ ცოცხალი აქ იკვლება სასაკლაოებში და აქედან გადის მერე ირანში როგორც ქართული. ეს საკითხიც არ არის თლაც ახარბიელო, მაგრამ ჩვენ ამაზე როგორ გითხრათ, თვალს ხუჭავთ არა, ვაფიქსირებთ, მაგრამ კიდე გასაგებია, იმიტომ რომ ის სასაკლაოები, რამდენიც საქართველოში არსებობს, ეს არის 6 სასაკლაო, რომელიც ცხარს კლავს, ხო? აი ამ სასაკლაოებს ჩვენ თუ ამას აუგრძელოთ, გამოდის რომ მათ მხოლოდ თვეში წელიწადში ექნებათ 2 თვე სამუშაო. ანუ ქართული გასაგებია. მადლობა ბექა, თქვენი კოლეგა არის და მეგობარიც და ჩვენი მეგობარიც არის ეს კაცი ჩვენთან სტუდიაში, უტა ციკლაური არის საქმიანი დილის სტუდიაში, მე მას კიდევ ერთხელ მივესალმები. ასოციაციის ხელმძღვანელმა უტა მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია მოგვაწოდა, რაც შეეძლო, მიუხედავად იმისა, რომ არც დელეგაციის წევრია. კარგია და ყველას უხარია ის შედეგები, არა მარტო ამ მიმართულებით, რასაც რეალურად წინასწარ მიაღწია საქართველოს მთავრობა მოლაპარაკებისას თურქეთის მხარესთან, კვოტების გაზრდასთან დაკავშირებით. თქვენ ხო აფლოთ მეტ ინფორმაციას რა და როდიდან უხსნის ეს შესაძლებლობებს ქართულ ფერმერებს აიმისოთ, რომ მეტი შემოსავალი ვნახოთ ექსპორტისგან. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. გეტყვით იმას, რომ დაზუსტებული ინფორმაცია ამ ეტაპზე ჯერ არ არის, მაგრამ რაც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო არის, დაიწყო ამასთან დაკავშირებით მუშაობა და იმედია, რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე განხორციელებადი გახდება. თქვენთვის თუ არის ცნობილი თურქეთის ბაზარი რაიმე განსაკუთრებულ მოთხოვნებს თუ აყენებს, თუნდაც ხარისხის ან ჯიშის ან რაღაც სხვა მიმართულებით, თუ არის შესაბამისი და ინტერესი ქართული
განსხვავების მიმართ მათი მხრიდან. იცით რა, ყველა ქვეყანას აქვს რა თქმა უნდა თავისი ინტერესი და აუცილებლად დარწმუნებულები ვართ, რომ არანაირი პრობლემა არ იქნება დაუშვათ ამ ხრივ ჩვენი ქვეყნიდან, რომ ამ ხარისთან დაკავშირებით ან სხვა დანარჩენთან, რომ ხელი შეუშალოს დაუშვათ ექსპორტს. ან როდესთვის ფიქრობთ, რომ იგივე ბაზრის მოთხოვნების მოკვლევა დაიწყოთ, ან თქვენი მხრიდან როდესთვის შეიძლება, რომ ლოჯისტიკური საკითხები იყოს გამართულად მოგვარებული, ან რა საიდან ფიქრობთ, რომ იქნება მიწოდება ამ შემთხვევაში? უახლოეს მომავალში აუცილებლად დავიწყებთ ამასთან დაკავშირებით უფრო კონკრეტულ კონსულტაციებს, თუ რა შეიძლება რომ გაკეთდეს და რა შეიძლება მალე გაკეთდეს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, არ გვაქვს ის მდგომარეობა, რომ დავუშვათ ფეხი-ფეხი გადადებულები ვიჯდეთ და რაღაცეებს ესე უყურებთ. ბექა გონაშვილი საუბრობდა თემაზე, რომელიც ჩვენი შემაჯამებელი კითხვა მინდა იყოს, რომ მე უკვე გაგიშვათ. საუბარია ხარისხზე, მიწოდებული პროდუქციისა, საუბარია რეპუტაციაზე, რომელიც ხშირად შებრალულა ქართული პროდუქცია და ამას ქონია თავისი მიზეზები. მე მახსოვს ჩვენ ბევრი გვისაუბრია ამ სტუდიაში, თქვენთანაც მათ შორის ამ თემაზე. დღეს ეს საკითხი ისევ დგას და ასოციაციის თავმჯდომარე აყენებს მკაცრად საკითხს, რომ ეს თემა უნდა იყოს ყურადღება მიქცეული. სხვა შემთხვევაში რა კვოტებიც არ უნდა გაგვიხსნან და ბაზრები გაგვიხსნან, შეიძლება ეს უარეს პრობლემად მოგვიბრუნდეს. რასთან გვაქვს საქმე? კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ ჩვენ საქმიან მაყურებელს რა რისკებს უკავშირდება აღნიშნული თემა. ბექამ აღნიშნა წერან რა, რომ თუ დაუშვათ არ გაკონტროლდება ის, რომ დაუშვათ სხვა ქვეყნისგან შემომავალი ცხვარი ისევ გავა ჩვენი სახელით, ეს ყველაფერი ისევ დიდი პრობლემის წინაშე დაგვაყენებს რა. ისევ იქნება ურთიერთობები, რომელიც გაფუჭდება, ასე ვთქვათ და რა თქმა უნდა ისევ თავიდან გვექნება ყველაფერი საკეთებელი. ეს ძალიან ისეთი სენსიტიური თემაა, აუცილებლად ჩვენ ვიქნებით ძალიან ჩართულები და ძალიან ყურადღებით, რომ რაღაცა ისეთი არ მოხდეს და გამოგვეპაროს, რაც დაუშვათ პრობლემა შეგვიქმნის ისევ როგორც აქამდე ხდებოდა ეს ყველაფერი. მადლობა. ერთ კითხვას დავსვამ, ბოლოს ხომ არ იცით, როდესთვის იგეგმება კონსულტაციები ეკონომიკის სამინისტროსთან თუნდაც დამატებითი ინფორმაციის მისაღებად? ვერ გეტყვით, არ ვართ ამ ეტაპზე ინფორმირებული, როგორც კი რაღაც გვეცოდინება აუცილებლად. ჩვენ შეიძლება დაგასწროთ კომუნიკაციაში და როგორც ჩვეულად ხდება ხოლმე წინასწარ გაგაგებინებთ როგორც ძველ პარტნიორებს და მეგობრებს. დიდი მადლობა მომზადებისთვის სტუდიაში. ეს იყო უტაწიკლაური ჩვენთან პირდაპირ ჩართვაზე ბექა გონაშვილი იყო, რომელიც ძალიან ხშირად ჩაგვერთვება აი ამ ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით, რაღა ახალი, მე მგონი Skype-ი ჩემი ხნის არის უკვე. და იმედი მაქვს, რომ ბექას სხვა რესპონდენტების მიმბაძავენ და მეტად გამოიყენებენ თანამედროვე ტექნოლოგიებს, კომუნიკაციებს საზოგადოებასთან ურთიერთობაში. სხვადასხვა აქვე მინდა კიდევ რამდენიმე ამბავი გითხრათ. სურსათის ეროვნული სააგენტო განაგზობს ხორცის სარეალიზაციო ობიექტების შემოწმებას სახელმწიფო კონტროლის ფარგლებში. მათი ვებგვერდიდან ირკვევა, რომ შემოწმდა საბითუმო სარეალიზაციო ობიექტი აგროფერმა, სადაც კომპანია აგროფერმა, სადაც მიმდინარე წელს განხორციელებული შემოწმების შედეგად სააგენტოს წარმომადგენლებმა 2 ტონაზე მეტი ვადაგაცული და საეჭვო წარმომავლობის ხორცი გამოავლინეს. ბიზნეს ოპერატორი დაჯარიმდა, საეჭვოდ მიჩნეული სურსათი კი დაილუქა და ბიზნეს ოპერატორს მისი განადგურება დაევალა. ასევე მინდა ყველას კიდევ ერთხელ შევახსენო, ვინც ამ ბიზნესით არის დაკავებული. 2018 წლის 1 მარტიდან ამოქმედება ახალი რეგულაციები, რაც ვეტერინარული სასაზღვრო კონტროლის გამკაცრებას გულისხმობს. ცვლილებების თანახმად 2018 წლის 1 მარტიდან თუ იმპორტირებულ პროდუქტში 1 წლის განმავლობაში ორჯერ აღმოჩნდება პათოგენური მიკროორგანიზმი, ანუ საუბარია სალმონელაზე, ლისტერიაზე, მონოციტეგენეზზე და სხვა ასე ვთქვათ, დაავადებებზე ან ბაქტერიებზე, სურსათის ეროვნული სააგენტოს გადაწყვეტილებით აღნიშნული პროდუქტის მწარმოებელი საწარმოდან იმპორტი 1 წლის ვადით შეუჩერდება. აგრეთვე საქონლის მფლობელს ეკისრება ვალდებულება ლაბორატორიული ანალიზის დასრულებამდე საქონელი განათავსოს საბაჟო საწყობში სხვა საქონლისგან განცალკევებით, რაც გამორიცხავს საეჭვო სურსათის ბაზარზე მოხვედრის რისკს. ასე რომ ვიდრე ჩვენი სოფლის მეურნეობის ეს დარგი ისე გაიმართება, რომ იმპორტზე ნაკლებად ვიქნებით დამოკიდებულნი, გაფრთხილდით იმპორტიორებო, დაიცავით აღნიშნული წესები, ისე როგორც წესი იმპორტის ეს სახეობა ყოველთვის ძლიერ თამასოფლისათა ხელში იყო. სხვადასხვა ყველა პოლიტიკური ფორმაციის დრო და ძალიან საინტერესო არა ხდება დღეს.
ხო და ვიდრე ამას გავარკვევდეთ. რეკლამაზე გავალთ. კიდევ ერთხელ უნდა შევთავაზოთ მაყურებელს კადრი თეოდორე მღვდლის ქუჩიდან, სადაც წუხელგვინღამით გაჩენილმა ხანძარმა შენობა, რომელიც სავაჭრო ცენტრი იყო, მესამე სართულის სრულად გაანადგურა. გადასულია ხანძარი მეორე სართულზე. ჩვენი ინფორმაციით ამ დროისათვის ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოები ჯერ ისევ გრძელდება. თუ რა გახდა მიზეზი ხანძრისა, უცნობი რჩება, თუმცა როგორც გიორგი მღებრიშვილმა განაცხადა, მიმდებარე ტერიტორიაზე არსებობს კამერები და შესაბამისად ამ კამერების საშუალებით გახდება შესაძლებელი იმის დადგენა, თუ სად იყო კერა ხანძრისა, რამაც გამოიწვია რეალურად ამ ტერიტორიაზე ხანძრის გაჩენა. ვიდეო სათვალთვალო კამერები, რომელიც ადგილზეა დამონტაჟებული, ჯერჯერობით გაშიფრული ბოლომდე არ არის და არ არის ცნობილი კონკრეტულად თუ რა გახდა ცეცხლის გაჩენის მიზეზი, რომელმაც ჯამში 3000 კვადრატი მინიმუმ სრულად გაანადგურა. ადგილზე არიან მობილიზებულები, ასევე იმ სავაჭრო დაახლების წარმომადგენლები და მფლობელები, რომლებიც სწორედ ამ ტერიტორიაზე იყვნენ განთავსებული. მათი უმეტესი ნაწილი აცხადებს, რომ დაზღვევა კონკრეტული საქონლის და იმ ფართის, რომელსაც ისინი განკარგავდნენ, არ ჰქონდათ. უახლოეს დღეებში ნაწილი მათგანი გეგმავდა სწორედ სადაზღვევო კომპანიის მომსახურების გამოყენებას. ჯერჯერობით არ არის სრული ინფორმაცია, რა ნაწილს ჰქონდა დაზღვევა, იყო თუ არა თავად ადმინისტრაციული შენობა დაზღვეული და ასე შემდეგ. ოფიციალური განცხადება არ გაკეთებულა არც სავაჭრო ცენტრ ქალაქის გულში წარმომადგენლების მხრიდან, არც დირექტორს გაუკეთებია ოფიციალური კომენტარი და შესაბამისად არც მეტწილებს, რომლებიც ამ ფაქტს ფლობენ. ჩვენ ველოდებით მათგან გამოხმაურებას, როგორც რამდენიმე წუთის წინ მოგახსენეთ, ერთდროულად რამდენიმე ფლობელი ყავს საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით აი ამ ადგილს, რომელსაც ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში უყურებთ. და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით ბაზრობის მესაკუთრეა კომპანია ქალაქის გული. ამ შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოებას რამდენიმე მესაკუთრე ყავს. ყველაზე მსხვილი 45%-იანი წილის ფლობელი კომპანია Morfund Holding BV-ა, იგი ნიდერლანდებშია რეგისტრირებული, 44.6%-ის მფლობელი კომპანია Tergia და 5% ეკუთვნის კორპორაცია Kolkhas და ისრაელის მოქალაქე Aryeh Goldsteins. სხვათა შორის ამონაწერიდან ირკვევა საჯარო რეესტრის ამონაწერზეა საუბარი, რომ Aryeh Goldstein იმავდროულად კომპანიის ფინანსური დირექტორიც გახლავთ. კომპანია ქალაქის გულის გენერალურ დირექტორად მუხრამ ბაგრატიონი ირიცხება. დირექტორატში ასევე არის 2 საქართველოს და 2 ისრაელის მოქალაქე. ფაქტია, რომ აქ ქართულ ისრაელურ კოოპერაციაზე და ერთგვარ ერთობლივ საწარმოზეა საუბარი. ჩვენ მეტ ინფორმაციას ჯერჯერობით კომპანიასთან დაკავშირებით საუბარია შპს ქალაქის გული მეც არ ვფლობთ, შემიძლია მხოლოდ ერთი დაგიდასტუროთ, რომ აღნიშნული მონაცემები საჯარო რეესტრში 2016 წლის მაისით თარიღდება და მას შემდეგ კომპანიის მესაკუთრეების ან მენეჯმენტის ცვლილებები რეგისტრირებული არ არის. წელსაგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობაზე ქვეყნის მასშტაბით 1.3 მილიარდი ლარი უნდა დაიხარჯოს. რაც ნიშნავს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრისათვის უცხოელებზე მიწის გაყიდვის აკრძალვასთან დაკავშირებით არსებული ჩანაწერის ფორმულირება. ლევან დავითაშვილმა დარგობრივ კომიტეტზე კანონმდებლებს გასული წლის ანგარიში წარუდგინა. ჰარიხარალი და გაურკვეველი მშენებლობები დედაქალაქში დამთავრდა. ეს თბილისის მერის კახაკალაძის განცხადება, რომელიც მან ჟურნალისტებთან კომენტირებისას გააკეთა. მისი თქმით, მერი არავის მისცემს საშუალებას დედაქალაქში უკანონო მშენებლობები განახორციელოს. ამასთან დედაქალაქის მერი კომპანიას სვეტის თემასაც გამოეხმაურა და განმარტა, რომ კომპანიას სერიოზული დარღვევები აქვს და ისინი მშენებლობას უკანონოდ ახორციელებდნენ. სამშენებლო კომპანია სვეტს რამდენიმე ობიექტზე მშენებლობა ამ დრომდე შეჩერებული აქვს.
კომპანიას სვეტს რაც შეეხება აქვს სერიოზული დარღვევები და პრობლემები, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ უკანონოდ ახორციელებენ მშენებლობებს, ჩვენ არავის არ მიცემთ იმის შესაძლებლობას, რომ დედაქალაქში უკანონო მშენებლობები განახორციელონ. ხარი, ხარალე და გაურკვეველი საქმიანობები დამთავრდა და ვერ მოხდება და არ მოხდება. წელს საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობაზე ქვეყნის მასშტაბით 1.3 მილიონი ლარი დაიხარჯება BMG-ს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ზურაბ ალავიძემ განუცხადა. მისი განმარტებით გრძელდება ჩხარასნული ავტომაგისტრალის მშენებლობის პროცესიც წითელი ხიდიდან სარფამდე, რომლის დასრულებაც 2021 წლისთვის არის დაგეგმილი. ამ ეტაპზე მშენებლობა მიმდინარეობს შემდეგ მონაკვეთებზე: სამტრედია გრიგოლეთის 4 ლოტზე, რაც ჯამში 50 კილომეტრზე მეტია, ზემო ოსიაური ჩუმათელეთის 15 კილომეტრიან მონაკვეთზე, ქობულეთის შემოვლითი გზის მეორე ლოტზე და ბათუმის შემოვლით გზაზე. ჩვენი ორიენტირია მთავრობის ხელფასები მშპ-ს 4%-ს არ აღემატებოდეს, განაცხადა ფინანსთა მინისტრმა Facebook-ის პირდაპირ ეთერში ჩართვისას დასმული კითხვის საპასუხოდ. მამუკა ბახტაძემ აღნიშნა, რომ საქართველოს ეკონომიკა და მისი მართვა უნდა იყოს ძალიან მოქნილი, ამასთან მთავრობას უკვე განსაზღვრული აქვს გრძელვადიანი სტრატეგია, რომელიც შეთანხმებულია საერთაშორისო სავალუტო ფონდთან. ამ სტრატეგიით საქართველოს მთავრობის სახელფასო ნაწილი მშპ-ს 4%-ს არ უნდა აღემატებოდეს. ამით უნდა ვიხელმძღვანელოთ, როდესაც ვაფასებთ რა ზომის მთავრობა გვჭირდება, რომ ჩვენი სახელმწიფო ეფექტურად მართოთ, ამბობს ფინანსთა მინისტრი. ფინანსთა მინისტრმა საფინანსო სექტორისათვის მოგების გადასახადის ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელის გადადების მიზეზებიც განმარტა. მისი განცხადებით, ამ ეტაპზე ამ სექტორს არსებული საგადასახადო რეჟიმიც ეყოფათ იმისთვის, რომ განვითარდნენ. ბახტაძის თქმით, საბანკო სექტორს საკმარისი თანხები გააჩნია, რომ მომხმარებლებს უფრო კონკურენტუნარიანი სერვისი შესთავაზონ. ინფორმაციისათვის ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელის გადადებაზე ბანკების ნაწილს უკმაყოფილება არ გამოუთქვამს, განსხვავებით სადაზღვაო სექტორისაგან, რომელიც მათთვის გამონაკლისის დაწესებას ითხოვს და მათთან მოლაპარაკების მზაობა ფინანსთა სამინისტროს დაფიქსირებული აქვს. ჯეფესტის დამფუძნებელმა გიორგი სიგუამ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მიერ შპს art პლატფორმის საგადასახადო შემოწმების დასრულების შედეგად აღმოჩენილი საგადასახადო დარღვევების შესახებ ინფორმაცია BMG-საგან მიიღო. საგამოძიებო სამსახურის ცნობით შემოწმების შედეგად გამოვლინდა სხვადასხვა სახის საგადასახადო დარღვევა. რის გამოც ამ კომპანიას სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ 678.514 ლარის ოდენობის თანხა დაერიცხა. სიგუას თქმით, ის დაელოდება საგამოძიებო სამსახურისგან ოფიციალური შეტყობინების მიღებას საგადასახადო შემოწმების დასრულებასთან დაკავშირებით, რის შემდეგაც უკვე შედეგებს შესაბამის ორგანოში გაასაჩივრებს. ტოტალურ აკრძალვაზე არასდროს გვისაუბრია, ამბობს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი ჟურნალისტების კითხვის საპასუხოდ იმის შესახებ, თუ რა პოზიცია აქვს მინისტრს უცხოელებზე მიწების მიყიდვის შესახებ ორგანულ კანონში ცვლილებებზე. ლევან დავითაშვილი აღნიშნავს, რომ ორგანული კანონი ალბათ წლის ბოლოსთვის იქნება მზად, პროექტი არსებობს და შესაბამისად მსჯელობაც მიმდინარეობს. კონსტიტუცია ძალაში შედის მას შემდეგ, რაც არჩევნები ჩატარდება საპრეზიდენტო, ამის შემდეგ კონსტიტუცია განსაზღვრავს, რომ ორგანული კანონით უნდა დარეგულირდეს ეს საკითხი, კონსტიტუციის შესაბამისად ორგანული კანონის დაახლოებით ალბათ წლის ბოლოსთვის იქნება მზად, კანონპროექტი არსებობს უკვე, ამაზე მიდის მსჯელობა, მიდის მუშაობა, იქნება ბევრი დისკუსია, საბოლოოდ რა ფორმაზე შეჯერდება საზოგადოება, მათ შორის ხელისუფლება, ამას ვნახავთ. ჩვენ ვამბობთ, რომ სასოფლო-სამეურნეო მიწას უნდა პასუხისმგებლობით მოვეპყროთ, უნდა არსებობდეს რეგულაციები, უნდა არსებობდეს შეზღუდვები და რეგულაციები ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა არსებობდეს ამავე დროს და თუმცა ტოტალურ აკრძალვაზე ჩვენ არასდროს არ გვისაუბრია, ამიტომ უნდა არსებობდეს გარკვეული სივრცე ინვესტიციების განხორციელების, მათ შორის სახელმწიფოს სტრატეგიული პროექტების შემთხვევაში შეიძლება მთავრობას ჰქონდეს ამის დისკრეცია. სოფლის მეურნეობის მინისტრი პარლამენტში აგრარულ საკითხთა კომიტეტში 2017 წლის საქმიანობის ანგარიშით გუშინ წარსდგა. მთავარი განსახილველი თემა საკომიტეტო მოსმენაზე აზიურ ფაროსანასთან დაკავშირებული საკითხი იყო. დეპუტატებმა მინისტრისაგან დეტალური ინფორმაცია მოითხოვეს, რა კონკრეტული გეგმა აქვს უწყებას მიმდინარე წელს მავნებელთან საბრძოლველად. მე რაც ინფორმაცია მაქვს, პრაქტიკულად ვერ ვხედავ, რომ რაიმე მზადება მიდის. სოფლებში არ არის აღრიცხული, რამდენი კომლი არის დაკეტილი და არ ცხოვრობს რეალურად ადამიანი. არ არის აღრიცხული, სად არიან მოხუცები, რომლებიც უბრალოდ რომელ სახლებში ცხოვრობენ მოხუცები, რომლებიც უბრალოდ ვერ შეწამლავენ. არ არის აღრიცხული, ვის აქვს შესაძლებელი აპარატი და ვის არა. დღეს უკვე ეპიცენტრი არის იმერეთში.
და მაინტერესებს პროგნოზი ვინაიდან მოგეხსენებათ ვაშლი და შემდეგ უკვე ყურძენი გაცილებით უფრო მოწყვლადი არის ფაროსანას ბუნებიდან გამომდინარე მაინტერესებს თქვენი პროგნოზი პრობლემას უნდა წაველოდოთ თუ არა გაისად ქართლში და შემდეგ უკვე კახეთში ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ სახელმწიფომ უნდა გაატაროს ღონისძიებები და ატარებს ამისთვის გაიზარდა ბატონო დავით ასევე დაფინანსება სოფლის მეურნეობის სამინისტროსთვის რომ ფიტოსანიტარული სამსახურის შესაძლებლობები გაზრდილიყო ამისთვის გაიზარდა დაფინანსება რომ ჩვენ უკეთესი კომუნიკაცია მოვახდინოთ მოსახლეობასთან ამისთვის შეიქმნა სამთავრობო კომისია რომ კოორდინაცია მეტი იყოს რომ მოსახლეობას ინფორმაცია ზუსტი და სწორი და კომპეტენტური მივაწოდოთ ეფექტიანად სამარხლოვიანი სასტუმროს რამადაენკო თბილისის მშენებლობა დასრულებულია. კომპანია ემკვადრატი უძრავი ქონება 152 ნომრიან სასტუმროს ოფიციალურად დღეს გახსნის, თუმცა გახსნამდე ერთი დღით ადრე. საქმიანი დილის გუნდს ჰქონდა საშუალება ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ბრენდის სასტუმრო თბილისში თავად დაეთვალიერებინა. თემის დეტალები კი თათია ჩაფიჩაძის და გიორგი ჟივიძის მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახოთ. რამადაენკო თბილისი დღეს ოფიციალურად იხსნება. 152 ნომრიანი სასტუმრო თბილისის ცენტრში, ყაზბეგის 15 ნომერში მდებარეობს და ის ბიუჯეტურ მოგზაურობაზე ორიენტირებული სასტუმროების რიცხვს განეკუთვნება. სასტუმროს მშენებლობისთვის კომპანია ემკვადრატი უძრავი ქონებამ 14 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა. რამადაენკო თბილისის მშენებლობა იმ დისბალანსის ამოვსებას ისახავს მიზნად, რომელიც მოთხოვნა მიწოდებას შორის არსებობს. მოგეხსენებათ ტურიზმი საქართველოს ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორია და სწორედ ამ მიზნით ამის გამო ემკვადრატმა 2 წლის წინ გადაწყვიტა ამ სფეროში შესვლა. და მე მოხარული ვარ, რომ 27 თებერვალს გაიხსნება ემკვადრატის პირველი სასტუმრო რამადა ენკორის ბრენდით. ამ სასტუმროში განთავსებულია 152 ნომერი და ჯამურად ემკვადრატმა აღნიშნულ პროექტში 14 მილიონი დოლარის ინვესტირება განახორციელა. თუმცა ისიც უნდა აღვნიშნო, რომ სასტუმროს გარდა აღნიშნულ ტერიტორიაზე ასევე განთავსებულია საცხოვრებელი და საოფისე კომპლექსი და ჯამური ინვესტიცია მთლიანი პროექტი შეადგენს 40 მილიონ დოლარს. რამადაენკო თბილისის სტუმრებს ოფიციალურად მარტიდან მიიღებს. სასტუმროში თანამედროვე კომფორტული ოთახები, გამაჯანსაღებელი ცენტრი, რესტორანი, ლაუნჯ-ბარი და ბიზნეს შეხვედრებისთვის განკუთვნილი სივრცეა მოწყობილი. სასტუმროში ამჟამად 100-მდე თანამშრომელია დასაქმებული. აღსანიშნავია, რომ რამადა მსოფლიოს უმსხვილესი სასტუმრო ჯგუფის მითამის წევრია, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით 850 სასტუმროს ფლობს. ის 2017 წელს ევროპის ყველაზე მზარდ ბრენდად დასახელდა. ეს არის საშუალო კლასის, სრულიად ხელმისაწვდომი საზოგადოებისთვის იმ კონკრეტული სეგმენტისთვის, რომელიც ასეთი დიდია საქართველოში და ასეთ მძლავრია მასზე მოთხოვნა, სასტუმრო 152 ნომერს 2 და 3 ადგილიან ნომერს მოიცავს. მას აქვს არაჩვეულებრივი რესტორანი, ჰაბ რესტორანი და ბარი, ლაუნჯი, საკონფერენციო სივრცე, გამაჯანსაღებელი ცენტრი, ყველაფერი ის, რაც თბილისში ჩამოსულ სტუმარს სჭირდება. შესაბამისად, ჩვენ თვლით, რომ ეს სასტუმრო დღევანდელ ბაზარზე ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს წამყვან ადგილს დაიკავებს და მის გვერდით სხვა საერთაშორისო ქსელის სასტუმროებში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპეტიტორი გახდება. სასტუმრო რამადაენკო თბილისი კომპანია ემკვადრატი უძრავი ქონების პირველი სასტუმროა. როგორც კომპანიაში აცხადებენ, სამომავლოდ სასტუმროების მშენებლობა ქუთაისში, თელავსა და გუდაურშიც იგეგმება. პარასკევს საფონდო ინდექსები შედარებით მწვანე ფონით დაიხურა. ეს კვირაც ზრდით დაიწყო და სხვადასხვა მაჩვენებლებზე აღინიშნა კიდეც, რომ ევროპასა და შეერთებულ შტატებში ზრდა არის ისევე როგორც ზომიერად ზრდა არის აზიასა და ოკეანეთში. გასული კვირის მსოფლიოს წამყვანი ინდექსების მოძრაობის ტემპებზე და ტრენდებზე და შესაბამისად
იმ გავლენის შესაძლო ფაქტორებზე ანალიტიკას კვლავ სრულად და მწყობრად გოგა მელიქიძე გაგვაცნობს. მას წარდგენა დამატებით არ სჭირდება. გალტენ-დაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე გალტენ-დაგარტის სათავო ოფისიდან უკვე გვერდდება. მე მას მივესალმები. გოგა, დილა მშვიდობის და გისმენთ. გიორგი, დილა მშვიდობის, მოგესალმები, მივესალმები მაყურებელს. კი, გასული კვირა ისეთი მსუბუქი კვირა იყო შედარებით, ანუ მას მაღალი ვოლატილობა არ დაგვინახია, თუმცა ინდექსები ზოგადად მსოფლიოს მასშტაბით ოდნავ გაიზარდნენ. ზოგადად ვიტყვი იმას, რომ 3 კვირის წინ ჩვენ დავინახეთ მაღალი ვარდნა, სადღაც როგორც წინა კვირაებში აღვნიშნეთ, სადღაც 9%-იანი ვარდნა მსოფლიოს საფონდო ინდექსების და შეიძლება დღეს უკვე თამამად ითქვას ის, რომ ინდექსებმა ბოლო 3 კვირის განმავლობაში თავიანთი დადებითი პერფორმანსით ეს უარყოფითი ვარდნა უკვე გაქვითეს და დადებით ზდებს აჩვენებენ. ყველაზე კარგ ზდას აჩვენებს NASDAQ-ი, სადაც 7% არის უკვე გაზრდილი წელიწადისგან დღემდე. მას მოყვება S&P 500, სადაც 2.7%-ით და მერე მოდის უკვე Dow Jones ინდექსი, სადაც 2.5%-ით. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ინდექსები ესე ვთქვათ დადების დაში გადავიდნენ და უკვე დადების დაში პერფორმირებენ. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ გასულ კვირას ისევ გაჩნდა მოლოდინი და ზოგადად ეს მოლოდინი სულ არის, შეიძლება ითქვას უკვე ბოლო რამოდენიმე კვირაა და ორ მხრივად არის ეს მოლოდინი, ანუ ორი სახის არის, ანუ ერთი არის ეკონომისტები ძახიან, რომ ამერიკაში ესეთი კარგი პერფორმანსი ბოლო რამოდენიმე წელსაც ინდექსები აჩვენებენ და ის რომ ეკონომიკა საკმაოდ ამაჯერებლად გამოიყურება და კომპანია საკმაოდ კარგ შედეგებს აჩვენებს, ეს აუცილებლად გადაითარგმნება ინფლაციურ ფონში და ეს აუცილებლად შემდეგ აისახება გარკვეულწილად საპროცენტო განაკვეთის დაში, მაგრამ არის მეორე ეკონომისტების მოსაზრება, რომლებიც იძახიან, რომ ეს ყველაფერი სწორია, თუმცა საპროცენტო განაკვეთის და გაზაფხულის სესიაზე ფედის მიერ არ იქნება ისეთი მნიშვნელოვანი, რომ ამან ისე ვთქვათ, ეკონომიკური და გარკვეულწილად შეაფერხოს, ასე რომ ნახოთ როგორ გამოვითარდება მოვლენები. ამავდროულად მნიშვნელოვანია ფისკალური პოლიტიკა ამერიკის, ჩვენ ვიცით, რომ ამერიკამ საკადასახადო რეფორმა გაატარა და შეამცირა საბიუჯეტო შემოსავლები და ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ დადასტურებული ინფორმაცია ამას, რომ ამერიკა სადღაც 1 ტრილიონ ვალს დაიმატებს ეკონომიკაში, რაც ასევე საკმაოდ საინტერესოა, როგორ გამოვითარდება მოვლენები. ასეთ დროს ჩვენ ვხედავთ ხოლმე, რომ ობლიგაციების ბაზარს ვაკვირდებით და საკმაოდ მოსალოდნელი იყო ისიც, რომ ძირითადად ინვესტორები გამოდიოდნენ ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციებიდან და თავიანთ პორტფელებს უფრო მეტად აბალანსებდნენ, შეიძლება ითქვას, დაბალრისკიანი კორპორატიული ობლიგაციებით, რასაც investment grade ობლიგაციები ქვია. იმიტომ რომ რეალ რისკიანობა არც ძალიან განსხვავდება, თუმცა ამონაგები, ასე ვთქვათ, კორპორატიულ დაბალრისკიან ობლიგაციებზე გაცილებით მიმზიდველია. ვიტყვი ერთორის ნავთობის და ოქროს ფასე, ნავთობის ფასი გასულ კვირას საკმაოდ საინტერესოდ გაიზარდა 3%-ამდე და წლის დასაწყისიდან დღემდე სადღაც 5%-ზე მეტ ზრდას აჩვენებს უკვე. იმ დროს, როდესაც ოქროს ფასი შემცირებულია, რაც მოსალოდნელია გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ბევრჯერ აღვნიშნავს, რომ ოქრო გარკვეულწილად წარმოადგენს ალტერნატიულ აქტივს, შეიძლება ითქვას აქტივის კლასს ამერიკულ საფონდო ინდექსებთან მიმართებაში, როცა ამერიკულ საფონდო ინდექსები იზრდებიან, ოქრო ცივდება და პირიქით, როცა ისინი ვარდებიან ფასში, ოქრო იზრდება ხოლმე, შესაბამისად გასულ კვირას ჩვენ დავინახეთ ოქროს ფასის ოდნავი შემცირება, თუმცა წლის დასაწყისად დღემდე ოქროც სადღაც 2.5%-იან ზრდაშია თავიანთი თავისი ფასის პერფორმანსით. რაც შეეხება ევროპაშიც იყო მსუბუქი კვირა, ანუ არც იქ არ ყოფილა მნიშვნელოვანი ზრდები, შეიძლება ითქვას, რომ ევროპაზეც იგივე, ესე ვთქვათ, მოლოდინები ვრცელდება, გაზრდილია სტოქ 600-იც, გაზრდილია DAX-იც, CAC 40-ით წლის დასაწყისიდან დღემდე სადღაც 2%-იან ზრდებში არიან უკვე, ანუ მინუსიანი პერფორმანსიდან გამოვიდნენ. თუმცა იქაც ევროპაშიც არის, ესე ვთქვათ, ეკონომისტები ჯგუფი, რომლებიც ფიქრობენ, რომ ევროპის ცენტრალური ბანკი ადრე თუ გვიან შეიძლება არც ისე დიდი ხნის შემდეგ გაამკაცრებს ოდნავ მონეტარო პოლიტიკას ევროპის მასშტაბით, იმიტომ რომ მოლოდინები ევროპის ეკონომიკების მიმართაც საკმაოდ დადებითია და თუმცა მეორეს მხრივ არიან მიმდინარე ინფლაცია სადღაც 9.9%-ამდე იანვრის მაჩვენებლით, რაც იმას ნიშნავს, რომ მაღალი საპროცენტო განაკვეთის და წესით არელის ევროპის ზონას. ყველაზე ისეთი შემცირებულის და ინდექსებში გვაქვს ინგლისის და ბრიტანეთის ნაწილში, იმიტომ რომ სადაც FTSE 100 და FTSE 250 ისევ ესე ვთქვათ მაღალ ზრდებს ვერ აჩვენებენ, იმიტომ რომ ბოლო კვარტალი 2017 წლის უმუშევრობის მაჩვენებლის მოლოდინი არის, რომ ინგლისის რეგიონში ჩვენ დავინახოთ უმუშევრობის ესე ვთქვათ ზრდას და ამავდროულად ინგლისში როგორც წინა მიმოხილვებში ვთქვით, საკმაოდ ისეთი ინფლაციური ფონია, სადაც 3%-ამდეა ინფლაცია. რაც შეეხება ცოტა ობლიგაციების ბაზარზე ვიტყვი, პირველად დავინახეთ ბოლო ამავე წლის განმავლობაში ესეთი მაღალი მოთხოვნა საბიზნესო ობლიგაციებზე, სადღაც
საბერძნეთის საგარეო ვალის სრულად საკრედიტო რეიტინგის გაუმჯობესება მოახდინა მუციმ, ამას გამოიწვია საბერძნეთის ობლიგაციებზე გაზდა მოთხოვნის და ჩვენ დავინახეთ საბერძნეთის ობლიგაციებზე, სახელმწიფო ობლიგაციებზე, არწლიან ობლიგაციებზე ფასის ზრდა, რასაც ვერ ვიტყვით იტალიის შემთხვევაში, იტალიაში ჩვენ ვიცით რომ გაზაფხულზე მარტის დასაწყისში ჩანიშნულია საპარლამენტო არჩევნები, ოდნავ პოლიტიკური ბუნდოვნობა იკვეთება, იმიტომ რომ წინასწარი მონაცემებით ვერცერთი პარტია გარკვეულწოდ ვერ ლახავს ესე ვთქვათ მნიშვნელოვან ბარიერს, აქედან გამომდინარე ინვესტორმა გადაწყვიტა რომ სახელმწიფო ობლიგაციებიდან, იტალიის სახელმწიფო ობლიგაციებიდან ცოტა ხანი გამოვიდნენ და ჩვენ დავინახეთ ესე ვთქვათ ფასის ვარდნა იტალიურ სახელმწიფო ობლიგაციებზე. რაც შეეხება იაპონიას, იაპონია შეიძლება ითქვას ერთ-ერთი რეგიონია, სადაც ინდექსები ისე რჩებიან ესე ვთქვათ უარყოფით ზდებში და სადღაც 2.2%-დან 3.8%-მდე ისე უარყოფით ზდებს აჩვენებენ ინდექსები წლის დასაწყისიდან დღემდე, ანუ ის სამი კვირის წინ განცდილი ვარდნა ისე ესე ვთქვათ ვერ ამოიღეს მათმა პერფორმანსმა, თუმცა იენა გამყარებულია დოლართან მიმართებაში სადღაც 5%-ით, 106-ის ფარგლებში ივაჭრება, წლის დასაწყისში ივაჭრებოდა სადღაც 112-113 იენას ფარგლებში. შეიძლება ითქვას, რომ იაპონიის ეკონომიკა ისევ იზრდება, ანუ საკმაოდ კარგად არის გაზრდილი იმპორტის მაჩვენებელი, ბევრი ეკონომიკური მაჩვენებელი არის გაუმჯობესებული, უმუშევრობა შემცირებული, ბოლო 11 წლის განმავლობაში ესეთი შემცირება იაპონიის ეკონომიკას არ ქონია. შესაბამისად, ეკონომისტები ძახიან, რომ თუმცა უცნაურია, რომ ესეთი კარგი ეკონომიკური პერფორმანსი არ ითარგმნება არანაირად ინფლაციურ ფონში და ისევ იაპონიაში ერთ-ერთი ყველაზე დაბალი ინფლაცია გვაქვს, სადღაც 9.4%-იანი ინფლაცია იანვრის მდგომარეობით. შესაბამისად, იაპონიის ასე ვთქვათ პრემიერ-მინისტრი ძახის, რომ იგი თუ დაინახავს ინფლაციური ფონი არ წამოვიდა ქვეყანაში, სადაც 2020 წლამდე შეინარჩუნებს ყველაზე ასე ვთქვათ შერებულებულ მონეტარულ პოლიტიკას მსოფლიოში. რაც შეეხება ჩინეთში ესეთი მნიშვნელოვანი არაფერი მოხდა გარდა იმისა, რომ ჩინეთის სახელმწიფო ასე ვთქვათ მართვაში შევიდა ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სადაზვერვო კომპანიაში, რამე თუ შეამჩნიეს სამეფო ყოველსაბჭოს თავმჯდომარე კორუფციულ გარიგებებში და ასევე ამ კომპანიას ჰქონდა საკმაოდ ტოქსიკური სავალოფასიანი ქაღალდები გამოშვებული და ამ გადაწყვეტილებით როგორც ანალიტიკოსები იძახიან ჩინეთმა მიანიშნა მსოფლიოს, რომ იგი არ დაუშვებს თავის ქვეყანაში ესეთ პრეცედენტებს. განვითარებად ეკონომიკებზე რო ვისაუბროთ, ერთ-ერთი სიტყვით გასულ კვირას განვითარებად ეკონომიკების ინდექსიც მნიშვნელოვნად გაიზარდა, კვირის განმავლობაში 3%-ზე მეტი გაიზარდა და წლის განმავლობაში სადღაც 5%-იან დადებით დასაჩვენებს ძირითადი განვითარებადი ეკონომიკის ინდექსი და ჩვენ წინა მომხრეში სამხრეთ აფრიკაზე ვისაუბრეთ და ერთი სიტყვით ვიტყვი სამხრეთ აფრიკაზე, რომ სამხრეთ აფრიკა მაქსიმუმს აკეთებს, რომ მუცმა არ შეუმციროს მისი საგარეო ასე ვთქვათ საგარეო რეიტინგი არ შეუმციროს, ამიტომ თუ შემდეგ მისი სახელმწიფო ობლიგაციები საკმაოდ გაუფასურდება ფასში. ეს იყო და ეს თქმაც მინდოდა ამ მიმოხილვაში. გოგა მელიქიძეს წყობრი, ლაკონური და საკმაოდ საინტერესო ანალიტიკური ჩართვისთვის. მადლობა გალტენდაგარდს პარტნიორობისთვის. გასულ კვირაში თებერვლის Forbes-ის სტატიაზე დაყრდნობით ევროპის ქვეყნების საპროგნოზო ზრდებიც მოვიხილეთ. თუ როგორ განვითარდება 2018 წელს ეკონომიკა აზიის ქვეყნებში, სწორედ ეს იქნება ახლა უკვე ჩვენი მსჯელობის საგანი. კვლავ არაჩვეულებრივი წყვილი მარიამ ადამიასი და ანუკა ჯოხაძესი წარმოგიდგენთ ამ შემთხვევაში უკვე აზიის ქვეყნების ეკონომიკების განვითარების პერსპექტივებს 2018 წელს. ცხადია კვლავ Forbes-ის კონკრეტულ სტატიაზე დაყრდნობით. ანუკა, მარიამ, მოგესალმებით. გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობის ანა გიორგი, როგორც წინა სამშაბათს დავაანონსეთ, მე და ანუკამ ეს კვირა აზიას დაეთმო, რომლის მიმოხილვასაც ჩინეთით დავიწყებ, თუმცა მანამ მინდა ორი სიტყვით ქვეყნის ლიდერს სი ძინპინს შევეხო, რომელიც მაო ძედუნის შემდეგ ჩინეთის ყველაზე გავლენიან ლიდერად სახელდებოდა, რომელსაც შესაძლოა პრეზიდენტობის ვადა 2023 წლის შემდეგაც გაუხანგრძლივდეს. აქვე გეტყვით, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების ინიციატივა ჩინეთის კომუნისტური პარტიის ცენტრალურმა კომიტეტმა დააყენა, რომლის თანახმადაც კონსტიტუციიდან უნდა ამოიღონ მუხლი, რომელიც პრეზიდენტობის ვადას 2 ხუთწლიანი პერიოდით განსაზღვრავს. ხოლო რაც შეეხება უშუალოდ ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას, ბოლო მონაცემების თანახმად ის 6.8%-ია. მთლიანი შიდა პროდუქტი $16,600, ინფლაცია კი 1.4%-ია. ანუკა, შენ რომელი ქვეყანაში ერჩი ამ კვირაში? მარიამ, რაც შეეხება ჰონგ-კონგს, ჰონგ-კონგის თავი გამოწვევა დემოკრატიასთან დაკავშირებული შიდა პრობლემებია. შესაძლოა ეკონომიკაში მდგომარეობა საგარეო ვაჭრობისა და ინვესტიციების კუთხით გაუმჯობესდეს. რაც
ჩინეთის ეკონომიკური ზრდის ტემპის შენელებით იქნება გამოწვეული. ჰონგ-კონგის ეკონომიკური მაჩვენებლები კი შემდეგნაირად გამოიყურება. ეკონომიკური ზრდა 3.5% ფიქსირდება, მთლიანი შიდა პროდუქტი კი ერთ სულ მოსახლეზე 61,000 ამერიკული დოლარია, ხოლო რაც შეეხება ინფლაციას, ის 2%-ს უტოლდება. მინდა გითხრათ, რომ Forbes-ის მონაცემებით 2018 წელს ინდოეთი ყველაზე სწრაფად მზარდი დიდი ეკონომიკის მქონე ქვეყანა იქნება. პრემიერ-მინისტრ ნარენდა მოდის რამდენიმე მიმართულებით აქვს რადიკალური რეფორმების გატარების გეგმა და ვარაუდობენ, რომ ყველაფერი წარმატებით გამოვა. ასევე წარმატებას უწინასწარმეტყველებენ 2019 წლის არჩევნებზე, ანუ წელს მისი მმართველობის ბოლო პერიოდი დაიწყო, შემდეგ წელს კი სავარაუდოდ დამაჯერებელ გამარჯვებასაც მოიპოვებს, რაც შეეხება ეკონომიკურ რეფორმებს, თამამად განხორციელებაში ესეც შეუწყობს ხელს, ანუ გამარჯვება მომდევნო წელს. მარიამს გავსათ ინდოეთის პრემიერ-მინისტრისა, იაპონიის პრემიერ-მინისტრი შინზო აბეც ოქტომბრის თვეში მიღწეული წარმატების შემდეგ კიდევ შეეცდება ეკონომიკური მდგრადობის გაზრდას, რომელსაც მონეტარული და ფისკალური პოლიტიკის გადახედვის ხარჯზე გეგმავს. შინზო აბეს კოალიცია საკანონმდებლო ორგანოში უპირატეს პოზიციებს ფლობს, რაც დასახული მიზნების მიღწევაში კიდევ უფრო დაეხმარება. იაპონიის ეკონომიკური ზრდა 1.5%-ია, მთლიანი შიდა პროდუქტი კი ერთ სულ მოსახლეზე 42,700 ამერიკული დოლარი. ინფლაცია კი იაპონიის შემთხვევაში 0.4%-ია. რაც შეეხება ყაზახეთს, წელსაც კორუფციასთან ბრძოლა და შეზღუდული სამოქალაქო თავისუფლება რჩება ქვეყნის განვითარების მთავარ შემოფერხებელ ფაქტორებად. ეკონომიკური ზრდა 3.3%-ია, თუმცა მასზე უარყოფითად დაისახება ნავთობპროდუქტებზე ფასების კლება. ასე რომ ყაზახეთში ამ მიმართულებით პოზიტიური ძვრები არ არის მოსალოდნელი. მიუხედავად ამისა, სტაბილურობა ანავარაუდები პოლიტიკურ ნაწილში, რადგან პრეზიდენტის პოსტს კვლავ ნურსულთან ნაზარბაევი იკავებს, რომლის მმართველობის უკვე 21 წელიწადი დაიწყო. ჩინეთში მიმდინარე ეკონომიკური პრობლემები კი სინგაპურის ეკონომიკაზეც მოახდენს გავლენას, თუმცა ამ ყველაფრის ფონზე დიდი ზიანი ნაკლებად სავარაუდო იქნება. როგორც ანალიტიკოსები ვარაუდობენ, სინგაპურში სხვა განსაკუთრებული ცვლილება ეკონომიკური თუ პოლიტიკური კითხვით ამ დროისთვის არ იგეგმება. სინგაპურის ეკონომიკურმა ზრდამ 2.5%-ს მიაღწია. Forbes-ის მონაცემებით კი მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 90,500 ამერიკული დოლარია, ხოლო ინფლაცია 0.9%-ს შეადგენს. ამგვარად, სამხრეთ კორეაში კი წლის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხად ჩრდილოეთ კორეასთან გამწვავებული ურთიერთობების სტაბილიზაცია და სამხრეთით დაპირისპირებების თავიდან არიდება იქნება. ქვეყნის ეკონომიკური ზრდა Forbes-ის მონაცემებით 3%-ს შეადგენს, მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 39,400 ამერიკული დოლარი, ინფლაცია კი 1.9%-ია. აქვე დავამატებ, რომ მთავრობა წელს შეეცდება ვიწრო კორუფციული მმართველობის სტილის შეცვალოს და ამ მიმართულებით არც რეფორმების განხორციელებაა გამორიცხული. მარიამ, 2018 წელს ტაივანის მთავრობის მთავარი საზრუნავი კი მინიმალური გასამრჯელო ზღვრის გაზრდა, ასევე ბავშვებისა და მოხუცების მოვლაზე მეტი ფულის დახარჯვა იქნება. ტაივანის ეკონომიკური ზრდა 2%-ია, რაც შეეხება მთლიან შიდა პროდუქტს და ინფლაციას, ის 59,800 ამერიკული დოლარი და 1%-ია. ტაივანის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება ჩინეთზე დამოკიდებულების შემცირებაც იქნება, რასაც მთავრობა მიმდინარე წელს გეგმავს. მიმდინარე წელსვე გეგმაშია საპენსიო სისტემის რეფორმირება და მძლავრი სოციალური პოლიტიკის დანერგვაც. რაც შეეხება უზბეკეთის მთავრობას, წელს საგარეო ინვესტიციების მოზიდვას შეეცდება ქვეყანა, განსაკუთრებით საჭირო ესნაბიჯი მას შემდეგ გახდა, რაც ნავთობიდან მიღებულმა შემოსავლებმა კლება დაიწყეს. დაგეგმილია ასევე ფინანსური და ადმინისტრაციული რეფორმების განხორციელებაც, ხოლო რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას, ის 6%-ს შეადგენს. მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 7,000 ამერიკულ დოლარს უტოლდება, ინფლაცია კი 13%-ია. მარიამ, ბოლოს აზიის ქვეყნების მიმოხილვას ვიეტნამით დავასრულებ, სადაც კომუნისტური მთავრობა ისევ მძლავრადაა ხელისუფლებაში, თუმცა 2018 წელს სწორედ ვიეტნამი იქნება აზიის ყველაზე მძლავრად განვითარებული ქვეყანა. ქვეყნისთვის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად კორუფციისგან და სიღარიბისგან დაძაბული მოსახლეობის დამორჩილება რჩება. ვიეტნამი ეკონომიკის ლიბერალიზაციის მიმართულებით რამდენიმე ნაბიჯის გადადგმასაც გეგმავს, რომელიც პირველ რიგში მთავრობის როლის შემცირებას ემსახურება. რაც შეეხება ვიეტნამის ეკონომიკურ მაჩვენებლებს, ეკონომიკური ზრდა 6.3%-ია. მთლიანი შიდა პროდუქტი საგრძნობლად დაბალი 26,900 ამერიკული დოლარი, ანუ საგრძნობლად დაბალი მაინც არ არის, უბრალოდ სხვა ქვეყნებთან შედარებით. დღეისთვის სულ ეს იყო, მომავალ კვირაში კი ტრადიციულად მიმოვიხილავთ კიდევ ორ კონტინენტს, რომლის ეკონომიკური მაჩვენებლებიც არანაკლებ საინტერესოა, ასე რომ დაელოდეთ მომავალ სამშაბათს. საინტერესო იყო ამჟამიდელი მიმოხილვაც. მადლობა მარიამს და ანუკის. ალბათ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა და საინტერესო აღმოჩენა პოსტსაბჭოთა სივრცის ეკონომიკებისთვის იქნება 2018 წელს უზბეკეთი. ეს ქვეყანა ნელი ტემპით, მაგრამ მაინც იხსნება ინვესტორებისათვის და საკმაოდ საინტერესოდ იღება კარები ინვესტიციების შესვლისთვის. ზუსტად ერთი კვირის თავზე კვლავ საკმაოდ საინტერესო ანალიტიკით წარსდგებიან გოგა მელიქიძის და
ანუკი ჯოხაძის და მარიამ ადამიანის ტრიუმვირატი თქვენს წინაშე. ეხლა კი რეკლამის დროა, მოდი გავიდეთ რეკლამაზე, რომელიც საკმაოდ საინტერესოა და სულ რამდენიმე წუთში კვლავ ჩართვა თევდორეს ბუღდლის ქუჩიდან განახლებული ინფორმაციებით და სიახლეებით სავაჭრო ცენტრში მომხდარი ხანძრის ლოკაციიდან. თბილისში სასტუმროებისა და ტურიზმის მენეჯმენტის საერთაშორისო უნივერსიტეტი ვატელის სტუდენტებს დაგვიანებით წლის ბოლომდე მიიღებს. და ტექნიკურმა პროცესებმა შეაფერხა სტუდენტთა მიღება, ვის შეიძლება განათლების მიღება სასწავლებელში და რა უპირატესობები ენიჭებათ ვატელის კურსდამთავრებულებს. მარიამ ადამიანდა შემოგვიერთდა სტუმართან ერთად მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ საქართველოში ტურიზმის პირველმა უმაღლესმა სასწავლებელმა ვატელმა პირველი სტუდენტების მიღება წლის ბოლომდე გადადო. როგორც ცნობილია, დაგეგმილი იყო სტუდენტების 2018 წლის თებერვალში მიღება, თუმცა ტექნიკური მიზეზების გამო პროცესი გადაიდო. მიზეზებსა და დეტალებზე სასაუბრობთ ჩვენთან სტუმრად პირდაპირ ეთერში პროექტის გამახორციელებელი კომპანია ბლოკ ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი თონიკე ჯანიშვილი მოვიწვიეთ, თუმცა ვიდრე სტუმართან საუბარს დავიწყებ, მანამდე გეტყვით, რომ თბილისში სასტუმროებისა და ტურიზმის მენეჯმენტის საერთაშორისო უნივერსიტეტი გაიხსნა, რომელიც პრესტიჟული ფრანგული ბიზნეს სკოლის ვატელის ეგიდითა და ბრენდით იქნება წარმოდგენილი და საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის ანუ სეულის შენობაში განთავსდება. დანარჩენ დეტალებზე სასაუბრად კი უშუალოდ სტუმართან გადავალ ბატონ თონიკე დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში საკითხით დავიწყოთ, რატომ გადაიდო, რა პროცედურებმა შეუშალა ხელი, რომ დაანონსებულად თებერვალში ვერ მივიღეთ სტუდენტები და წლის ბოლომდე გაიწელება პროცედურები. რა იყო ხელისშემშლელი ფაქტორი? როგორც მოგხსენებათ, ჩვენ ეს ერთობლივი პროექტი არის ჩვენ ბლოკ ჯგუფის და საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის, ჩვენ შარშან მოვაწერეთ ხელი ვატელ ჯგუფთან შარშან გაზაფხულზე, რომ ეს უნივერსიტეტი გაიხსნა საქართველოში. ამის შემდგომ ჩვენ გავდიოდით და გავდივართ დღესაც ავტორიზაციის პროცესებს საქართველოს განათლების სამინისტროსთან. ჩვენ შესაბამისად იქ არის გარკვეული კანონმდებლობრივი კაზუსები, იგივე ეს მაგალითად ეს უნივერსიტეტი არის უმაღლესი სასწავლებელი საფრანგეთში, ქართული კანონმდებლობით ჩვენთან გადის პროფესიულ სწავლებაში და ამიტომ ამ ყველაფრის დაზუსტება და მორგება ხდება საქართველოს კანონმდებლობასთან და შესაბამისად ორ შემთხვევაში წლის ბოლომდე აუცილებლად მივიღებთ უკვე პირველ ნაკად სტუდენტების. დაახლოებით რამდენი სტუდენტის მიღება არის დასაწყისისთვის შესაძლებელი, ანუ რამდენი სტუდენტს მიიღებთ წლის ბოლომდე? წლის ბოლომდე გვინდა რომ მივიღოთ 50 სტუდენტი, მაგრამ ასევე გეტყვით, რომ წლის მანძილზე ჩვენ გვექნება 3 მიღება, იმიტომ რომ სასწავლო პროცესი და საერთაშორისო პრაქტიკაც ამ უნივერსიტეტში არის ესეთი, რომ წლის მანძილზე ხდება 3ჯერ სტუდენტების ნაკადის მიღება, იმიტომ რომ მთელი სწავლების პროცესი არის ბევრ პრაქტიკაზე დაფუძნებული, შესაბამისად პირველი ნაკადი, რომელიც თეორიულ სწავლებას გადის, შემდგომ უკვე გადადის პრაქტიკულ სწავლებებს უშუალოდ სასტუმროებში და შესაძლებლობა გვეძლევა, რომ ახალი ნაკადი მივიღოთ ისევ თეორიულ სწავლებებზე და ესე გეკონტროლებს განსაკუთრებულად ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს, რომელსაც სურს და დაინტერესებული ამ მიმართულებით. მოდი ვთქვათ, როგორ შეიძლება მოხდეს ამ უნივერსიტეტში საჭირო არის თუ არა ეროვნული გამოცდების ჩაბარება და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ სტუდენტები თუ მოსწავლეები, რომ თქვენს უნივერსიტეტში ჩაირიცხოს? ჩვენ ეხლა ზუსტად აი საგანმანათლებლო სისტემასთან რაც გავიარეთ, ბოლო ვერსია არის ის, რომ ჩვენთან ეროვნული გამოცდების ჩაბარება არ იქნება საჭირო, მხოლოდ აუცილებლობა იქნება, რომ სტუდენტს გააჩნდეს სკოლის ატესტატი, ანუ სკოლა დამთავრებული უნდა ქონდეს და შიდა გამოცდებით მოხდება ჩვენ უნივერსიტეტში. შიდა გამოცდებში ძირითადი აქცენტი იქნება გაკეთებული სტუდენტის мотиваციაზე, მის ინტერესზე ამ სფეროს მიმართ და ასევე ენა, იმიტომ რომ სწავლება იქნება ინგლისურ ენაზე და შესაბამისად ზოგადად ეს სფეროც მოითხოვს, რომ უცხო ენების კარგი ცოდნა ქონდეს ჩვენ სტუდენტებს. საერთო ჯამში შეგიძლიათ რომ მითხრათ, რაოდენობის ინვესტიცია არის პროექტის განხორციელებაში ჩადებული და შემდეგ უკვე რა იქნება ამ უნივერსიტეტის საფასურან, რამდენად შეიძლება სტუდენტებს თანხის გადახდა, რამდენად ხელმისაწვდომია? მინდა გითხრათ, რომ ჯამური ინვესტიცია არის $2 მილიონ, რომელსაც ერთობლივად ვახორციელებთ საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტთან ერთად. სწავლების საფასური ჩვენ შევძელით და დავითანხმეთ ვატელ ჯგუფი, იმიტომ ეს არის ერთიანი სისტემა და ჩვენ პირდაპირ ფილიალი ვიქნებით ვატელის, შესაბამისად ზუსტად იგივე დიპლომის გაცემა შეგვეძლება ჩვენ უნივერსიტეტში სწავლოთ, როგორც იგივე სტუდენტმა ისწავლოს საფრანგეთში, ზუსტად იგივე დიპლომს მიიღებს
მიღებდა. ჩვენთან სწავლების საფასური დაახლოებით 5,000 евро იქნება წლიური. თუმცა მინდა შედარებისთვის გითხრათ, რომ საფრანგეთში იგივე სწავლება ღირს 10,000 евро, რაც ორჯერ აღემატება. თუმცა ჩვენ შევძელით და ჩვენი პარტნიორები დავუწმეთ იმაში, რომ შედარებით ხელმისაწვდომი გავხადოთ ჩვენ ქვეყანაში ეს სწავლება და ასევე ჩვენ მუშაობთ საფინანსო ინსტიტუტებთან, რომ ჩვენ სტუდენტებს შევთავაზოთ სხვადასხვა დაფინანსების სტუდენტების ესხების ვერსიები, რადგან ჩვენ ვატელ ჯგუფს აქვს სტატისტიკა 25 წლიანი 100%-იანი დასაქმების და ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი სტუდენტები სწავლების დამთავრებიდანვე პირველივე წელს აუცილებლად დასაქმდებიან. შესაბამისად, ეს სტატისტიკა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ საინტერესო პროდუქტები შევთავაზოთ დაფინანსების კუთხით. თქვენ დასაქმებაზე ცოტა მოგვიანებით მინდა რომ უფრო დეტალურად ვისაუბროთ, მანამდე მინდა შემოგვერდას პირდაპირ ეთერში მარიამ გიორგაძე გოგონა, რომელიც ჩინეთის ერთ-ერთ უნივერსიტეტში სწორედ სასტუმროებისა და ტურიზმის მენეჯმენტის მიმართულებით იღებს განათლებას. დასაწყისში, როგორც ვიცი, მადრიდში სწავლობდა, შემდეგ უკვე ჩინეთში გადავიდა და მოგვიყვება უფრო დეტალურად მისი გამოცდილების და მიღებული ცოდნის შესახებ. მარიამ, თუ გესმის ჩემი ხმა? კი, მესმის, გამარჯობა. გამარჯობა, მარიამ. დილა მშვიდობისა, მაგრამ შენთან როგორც ვიცი, უკვე შუა დღეა და ლექციებიდან მოგაცდინეთ. არა. მარიამ, შეგიძლია მოგვიყვე, როდის დაიწყე პროფესიის შესწავლა და სად და რატომ დაინტერესდი ზოგადად ამ მიმართულებით? ამ პროფესიის შესწავლა დავიწყე წელიწადნახევრის წინ. თავდაპირველად დავიწყე შვეიცარიაში. ერთი წელი ვიყავი შვეიცარიაში, ამის შემდეგ ნახევარი წელი ვიყავი სტაჟირებაზე ესპანეთში და ახლა გუშინ დავიწყე ზუსტად სწავლა ჩინეთში. მარიამ, როგორია სწავლების მეთოდები და სპეციფიკა? რას გასწავლიან, როგორ გასწავლიან? არის ეს პრაქტიკულ მეთოდებზე დაფუძნებული თუ მხოლოდ თეორიულზე? სწავლის მეთოდიკა არის საკმაოდ განსხვავებული და საინტერესო, რაც სავარაუდოდ ხდის ამ უნივერსიტეტს ასეთ პრესტიჟულს და კარგს საერთაშორისო დონეზე, რადგან ძალიან ცდილობენ, რომ თეორია და პრაქტიკა ერთმანეთს შეუსაბამონ მაქსიმალურად. ანუ როგორც გითხარით, უკვე თვითონ ჩემს სწავლის კურიკულუმში ორჯერ მიწევს პრაქტიკებზე წასვლა, ეგრეთ წოდებულ სტაჟირებაზე. პირველი უკვე გავაკეთე, შემდეგ მიწევს ამზაფხულიდან. ანუ მაქსიმალურად ცდილობენ, რომ არა მარტო თეორიით, არამედ პრაქტიკითაც ის ყველაფერი, რაც ამ სფეროს ეხება, მაქსიმალურად დაგვანახონ. მარიამ, რას გულისხმობს პრაქტიკა? რის შესრულება გიწევს შენ, როგორც უშუალოდ ამ პროფესიის მიმდევარ სტუდენტს? პრაქტიკა პირველ რიგში გულისხმობს ჩვეულებრივად, როგორც სამსახურს ეძებს ადამიანი, ასევე ეძებს ჩვენს პრაქტიკებს. ეს უკვე გააჩნია ადამიანს, რა აინტერესებს, მას აინტერესებს სასტუმრო, რესტორანი, ივენთები თუ არ ვიცი, სხვადასხვა ადგილი. მე მაგალითად პირველი სტაჟირება გავაკეთე ერთ-ერთ ცნობილ სასტუმროში მადრიდში. შესაბამისად, მე ვეძებდი სასტუმროებში, მინდა გამოცდილება სასტუმროებში. და შემდეგ უკვე ადამიანს გააჩნია, რომელ დეპარტამენტში უნდა, რა აინტერესებს, მას აინტერესებს უფრო სეილები, HR-ი, სხვადასხვა დეპარტამენტში. მე გავაკეთე მაგალითად ინგლისურად ესახიან cross trainings, ანუ 6 თვის განმავლობაში ვიცვლიდი დეპარტამენტებს, რათა მაქსიმალურად მენახა თითოეული დეპარტამენტი როგორ მუშაობს. იმისათვის რომ მენახა რომელი მომწონს მე უფრო მეტად და მომავალში გავწავსულიყავი იმ ხაზით. რა ნიშნით შეარჩიე ჩინეთის უნივერსიტეტი, მარიამ, თუ შეგიძლია რომ გითხრა? კაცრავად ვერ გავიგე კარგად. რა ნიშნით შეარჩიე ჩინეთი? როგორც ვიცი, ბოლოს რომ გნახე მადრიდში იყავი და მადრიდში იღებდი განათლებას. რატომ გადახვედი ჩინეთში? ჩინეთში ჩამოვედი რამდენიმე დღის წინ. ძალიან ბევრს ვფიქრობდი, უნდა წავსულიყავი თუ არა აქეთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად განსხვავებული კულტურა და გარემოა ჩვენგან, მაგრამ არ შევწდი ნამდვილად უკვე ბედნიერი ვარ და რამდენიმე მიზეზი მქონდა ამისთვის. პირველ რიგში იმისთვის, რომ გამეცნო ჩინური კულტურა, ჩინელი ხალხი, ძალიან მაინტერესებს რა აქვს მათ ასეთი განსაკუთრებული და ყველაზე მთავარი მიზეზი ალბათ ის არის, რომ თვითონ სპეციალურადაც მე ვსწავლობ, ანუ ეს ჰოსპიტალიტი და ეს ტურიზმი და სასტუმროები ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება
იმას, რომ ჩვენ ვიცოდეთ ყველა ეროვნების კულტურა და ერი რა მოწონთ მათ და როგორ. მე უკვე ასე თუ ისე მაქვს შეხება ევროპელ ხალხთან, მქონდა თანამშრომლებთან ერთად ვიმუშავე და ამიტომ ვფიქრობ, რომ აზიის ჯერი ამისათვის, რომ სრული გამოცდილება მივიღო ამ ხრივ. რა განსხვავებაა ევროპასა და აზიას შორის? როგორც ვიცი, ევროპაში მოგიწია ყველა საფეხურზე მუშაობა, როგორც დამლაგებლად, ასევე მაღალ მენეჯერულ პოზიციაზე. ჩინეთში ამ მიმართულებით როგორ არის მდგომარეობა? ჯერჯერობით ვერ გეტყვით რა განსხვავებაა, თუმცა ძალიან ბევრი განსხვავება შეიმჩნევა, იმიტომ რომ მე უკვე მესამე თუ მეორე დღეა ჩემი ჩინეთში ჯერჯერობით. თუმცა უკვე შეინიშნება ძალიან ბევრი კულტურა, ხასიათი, გაგება აბსოლუტურად სხვადასხვა, მაგრამ ნელ-ნელა უფრო მეც შევისწავლე, მეც ამისთვის ვარ ჩამოსული აქ. მარიამ, სამომავლო პერსპექტივებით გითხარი შენი და გეგმები, რას აპირებს სწავლის დასრულების შემდეგ? თუ კი საიდუმლო არის. ძალიან ბევრს ვფიქრობ მეც მაგ კითხვაზე, რას ვაპირებ სწავლის დასრულების შემდეგ. ალბათ პირველი მიზანი რაც მაქვს არის დავრჩე უცხოეთში ჯერჯერობით კიდევ იმისთვის რომ უფრო მეტი გამოცდილება მივიღო სხვადასხვა რაც შეიძლება მეტი მოგზაურო და შევიცვალო ქვეყნები გავიცნო სხვადასხვა ეროვნების ადამიანები და აი ამ ყველანაირი დაგროვილი გამოცდილებით თუ არც განათლებით რა თქმა უნდა დაბრუნება საქართველოში და გამოყენება მაქსიმალურად იმიტომ რომ გვაქვს უამრავი რესურსი იმისა რომ გავხდეთ ერთ-ერთი ტოპ ქვეყანა ტურიზმის სფეროში. აუცილებლად უნდა დაბრუნდეს შენ საქართველოში, მარიამ. ერთსაც კითხავ, არის თუ არა ქართველი შენს გარდა? ჩინეთში ახლა ვარ ერთადერთი ქართველი და პირველი ქართველი. მაგრამ როგორც ვიცი, ესპანეთში არიან რამდენიმე ესპანეთის კამპუსში, რომელიც აქვს ჩემს უნივერსიტეტს, არიან რამდენიმე ქართველი, როგორც ვიცი, თუ არ ვცდები. ძალიან დიდი მადლობა, მარიამ, შენ წარმატებებს გისურვებ უცხოეთშიც და საქართველოშიც გელოდები თუ ახლოს მომავალში. მე უკვე სტუმრთან გადავინაცებ, ბატონ თორნიკე, უშუალოდ დავაანონსეთ, რომ ვისაუბრებდით დასაქმებაზე. რა პერსპექტივებს თავაზობთ სტუდენტებს დასაქმების მიმართულებით? იქნება ეს საქართველოში თუ საზღვარგარეთი დასაქმება? რადგანაც ჩვენ სტუდენტებს ექნება საერთაშორისო დიპლომი, შესაბამისად მათთვის ხსნილი არის საერთაშორისო ბაზარი. მოიხსენებათ ტურიზმის სფერო ზოგადად არა მარტო საქართველოში, არამედ ზოგადად ძალიან მზარდი სფერო არის მთელ მსოფლიოში. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩვენ რეგიონში ახლო მეზობელ ქვეყნებშიც ძალიან მზარდი სფერო არის, ძალიან დიდი მოთხოვნა არის ესეთ მენეჯერებზე და ესეთ განათლების მქონე ადამიანებზე. ჩვენ ასევე მინდა გითხრათ სტატისტიკურად შევადაროთ მაგალითად ვატელის სტატისტიკა არის რომ 100%-იანი დასაქმება აქვს პირველივე 12 თვეს სწავლის დამთავრებიდან რომ და საშუალო ანაზღაურება პირველივე წელიდან არის 36,000 евро წლიური. ამას თუ გავითვალისწინებთ მიხვდებით რომ არ არის ეს ინვესტიცია ნამდვილად ძალიან სარფიანი და კარგი არის ჩვენი სტუდენტებისთვის. რაც შეეხება გაცვლით პროგრამებს სწავლის პროცესში რამდენად შეეძლებათ უცხოური მაგალითების ამოკრება ქართულ სტუდენტებს და უცხოელ სტუდენტებს თუ შეუძლიათ საქართველოს ვატელის ფილიალში სწავლის? მინდა გითხრათ რომ ვატელს აქვს 35 უნივერსიტეტი მსოფლიოს 28 ქვეყანაში. შესაბამისად ეს არის ძალიან დიდი ნეტვორკი სტუდენტებისა, დამსაქმებლებისა და არსებობს სპეციალური პროგრამა, რომელსაც ქვია მარკო პოლო, რომელიც არის სპეციალურად განკუთვნილი იმისათვის, რომ სტუდენტებმა შეძლონ გაცვლითი პროგრამების სარგებლობა, ასევე შეძლონ დასაქმება სხვადასხვა ქვეყნებში იმ ნეტვორკის მეშვეობით, რომელიც არის ვატელის ჯგუფი მთლიანად. ასევე უცხოელებსაც შეიძლება ჩააბანონ საქართველოში ჩვენ ვატელში, ზოგადად პირდაპირ ვატელის ჯგუფის ვებსაიტიდან შეეძლებათ აირჩიონ კამპუსები, მათ შორის საქართველოს კამპუსიც იქნება ამ ვებსაიტზე განთავსებული და ნებისმიერ სტუდენტს შეუძლია შეაფასოს თუ რაღის, სად უნდა ცხოვრება, რომელი კულტურის ნახვა უნდა და შესაბამისად აირჩიოს უნივერსიტეტი უკვე ონლაინის მეშვეობითაც. და ბოლოს ერთს კითხავთ კიდე დრო ამოგვეწურა. რომელ ქართულ ბრენდებთან ითანამშრომლებთ, ანუ რომელ სასტუმროებში გაივლნენ სტუდენტები?
მოგვიანდები პრაქტიკას საქართველოს ბაზარზე? მე მინდა გითხრათ, რომ ბლოგ ჯგუფი თვითონ ჩვენთან ვახორციელებთ სამ მასშტაბურ პროექტს სასტუმრების მიმართულებით. ჩვენ ვაშენებთ Golden Tulips, რომელიც არის Louvre Hotel Group-ის ბრენდი, ასევე ვაშენებთ Parking Radissons, რომელიც არის რეზიდენტ ჯგუფის ბრენდი. ჩვენ გვაქვს მოლაპარაკება ასევე დიდ სასტუმრების ქსელთან სხვადასხვა, რადგან ვახორციელებთ ყველაზე მასშტაბურ პროექტს ორ ჯგუფთან ერთად, დაახლოებით 1000-ნომრიანი კომპლექსი არის საუბარი. მაგრამ ამას გარდა ჩვენ გვქონდა უკვე რამდენიმე შეხვედრა ამ სფეროს წარმომადგენლებთან. აბსოლუტურად ყველა ბრენდთან, ყველა სასტუმროსთან ვითანამშრომლეთ, მათ ყველას სჭირდებათ ესეთი მენეჯერების ძალიან დიდი მოთხოვნა, იმიტომ რომ რამდენიმე 1000 სასტუმრო ნომერი შეემატება საქართველოს უახლოესი 2 წლის მანძილზე. შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ დაახლოებით 100-ობით მენეჯერის პოზიციაზე იქნება მოთხოვნა. ასევე მინდა დავამატო, რომ ჩვენ უნივერსიტეტში იქნება ასევე პროფესიული ტრეინინგები და სწავლებები სხვადასხვა მიმართულებით, რომელიც იქნება განკუთვნილი იმისათვის, რომ არსებული პერსონალი გადამზადდეს. აი ეს რამდენიმე თვიანი ტრეინინგებს გქონდა? დიახ, ეს იქნება 3-დან 12 თვემდე ესეთი ტრეინინგები სხვადასხვა მიმართულებით რა. და ეს სფერო ზოგადად უფრო დიდი არის, მარტო სასტუმროებს არ მოიცავს, ეს მთლიანად ხორეკას სფეროს მოიცავს, სასტუმროები, რესტორნები, კაფეები და სხვადასხვა. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებ. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენთან სტუმრად იყო თორნიკა ჯანიშვილი, კომპანია ბლოგ ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი და მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ უნივერსიტეტის სტუდენტების მიღებას წლის ბოლოდან დაიწყებს. მადლობა მარიამ ადამიანს, მადლობა ბლოგ ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორს. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ ისევ ნინი ლონგურაშვილთან ერთად და განახლებულ ინფორმაციებს მივიღებთ წუხანდელი ხანძრის შედეგებთან დაკავშირებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით ისევ საქმიანი დილით და ვბრუნდებით თევდორე მღვდლის ქუჩაზე, სადაც წუხელ გვიანღამით მომხდარმა ხანძარმა კონკრეტული სავაჭრო ცენტრის სახელად ქალაქის გული მესამე სართულის სრულად დაწვა. გავრცელებული ხანძარი არის მეორე სართულზეც. ისევ ნინი ლონგურაშვილი გვერდება განახლებული ინფორმაციებით. ნინი კიდევ ერთხელ მოგესალმებით, რა დამატებით ინფორმაცია შეგვიძლია ამ წუთას რომ გაგვიზიარო. ანა მოგესალმებით, მივესალმებ მაყურებელსაც. მე და ჩემი ოპერატორი რატიკა ციტაძე დამწვარი სავაჭრო ობიექტის ყველაზე ახლოს მდებარე კორპუსის სახურავზე ამოვედით იმისთვის, რომ კადრში განახოთ თუ როგორ გამოიყურება ამ დროისთვის სავაჭრო ობიექტის სახურავი. აი ეს მდგომარეობა არის ახლა, საკმაოდ ძლიერი არის გაკვამლიანება, შესაბამისად მხედველობა საკმაოდ ჭირს და მე ვერ გეტყვით თუ რა მდგომარეობაში არის სავაჭრო ობიექტის მეორე მხარე. ამ წუთებში ობიექტში შესულები არიან მეხანძრეები იმისთვის, რომ ლიკვიდირება მოახდინონ ხანძრის. ეს გაკვამლიანებით ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ აქ ჯერ კიდევ არის კერები დარჩენილი. და როგორც გითხარით, მეხანძრები აქტიურად მუშაობენ. ხანძარი გუშინ დაახლოებით 12 საათისთვის გაჩნდა და დამწვარი არის დაახლოებით 3000 კვადრატული მეტრის ფართი, თუმცა თვითონ სავაჭრო ობიექტი 14000 კვადრატულ მეტრზე არის განლაგებული. ჩვენ რა თქმა უნდა ჯერ არ შეგვიძლია და ვთქვათ, რომ რამხელა ზარალზე არის საუბარი, თუმცა ჩვენ მაყურებელს ახლა შეუძლია მოისმინოს ერთ-ერთი მოვაჭრის კომენტარი, რომელსაც ხანძარმა $1,000,000 ლარზე მეტი ზარალი მიაყენა. მესამე სართულზე იყო თქვენი ობიექტი. თქვენ თუ გქონდათ შეხვედრა და ფუძნებლად? ის ყველა აქ ვიყავით, ყველა აქ იყვნენ აბსოლუტურად. გაქვთ ინფორმაცია რამ გამოიწვია ხანძარი? ელექტროენერგია თავიცით ითიშება თუ თქვენთი შავით, ანუ შესაძლოა ეს იყოს? არა, ითიშება ხოლმე, ჩვეულებრივ ითიშება ხოლმე ელექტროენერგია. 60 საათში რამ გამოიწვია სამხელა ხანძარი, არავინ არ იცის, უბრალოდ კატასტროფაა რა, აქ არის მე პირადად 9,000,000-ზე მეტი მეზარალი ლარებში. დაზღვევა არ გქონია? არა, ეს ახალი შენობაა და 60 წელიწადში ესე უცებ როგორ დაეზღვევი და როგორ გააკეთებ ამდენ ამის. არც საუბარიც არ ყოფილა დაზღვევასთან დაკავშირებით. არა.
როგორც გითხარით, ზარალი ხანძარი 3000 კვადრატულმეტრზე არის მიყენებული სავაჭრო ობიექტზე. ჩვენ ახლა შეგვიძლია კადრში გაჩვენოთ თუ რა მდგომარეობა არის მოპირდაპირ მხარეს სავაჭრო ობიექტის საკმაოდ ბევრი ადამიანი არის აქ დილიდან ასევე აქტიურად მუშაობენ მეხანძრეები, დაახლოებით 20-მდე სახანძრო მანქანა არის აქ მოსული, ასევე არიან საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, ასევე არიან სამედიცინო დახმარების ბრიგადა, თუმცა ჩვენთვის როგორც არის ცნობილი ამ დროისთვის არ არის დაზარალებული ვინმე ადამიანი, თუმცა აქ მაინც არის დილიდან მობილიზებული სამედიცინო დახმარება. ამ ადამიანებს ახლა თქვენ ვისაც კადრში ხედავთ უმეტესობა არიან მოვაჭრეები, რომლებსაც სწორედ მესამე სართულზე ჰქონდათ სავაჭრო ობიექტები განთავსებული, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი. კერები ამ დროისთვის არ არის ლიკვიდირებული და პირველი კერა ეს არ არის ბოლომდე დადგენილი, თუმცა სავარაუდო არის, რომ ერთ-ერთი საკანცელარიო ობიექტიდან გაჩნდა. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ კიდევ ერთი მოვაჭრის კომენტარი, რომელიც აფხაზეთიდან არის დევნილი, რომელსაც თბილისში ფაქტობრივად არაფერი არ გააჩნია და ამ ხანძარმაც კიდევ უფრო მეტი ზარალი მიაყენა და მან არ იცის ხვალიდან უკვე ის ცხოვრებას როგორ გააგრძელებს. ამ ბაზრობაზე ვარ გამოკიდებული 25 წელია. ამ თავრობისგან ერთი ლარი პირადად მე არ ვღირძებია. ჩემი მაქვს სახლის კარი შენაძენი, ორი სტუდენტი მაგათი განათლება სწავლა რაღაცა ყველაფერი მეუღლე გვერდით ყავდა. ახლა 5 წელია ისიც ნეომარიკაცი იყო, აღარ მყავს და ყოველ დილა მიხარო და 25 წელია დილის 5 საათზე ვდგები. გამოვექანებოდი აქეთ ვარჩენდი ოჯახს რაღაცა და მოვედი ახლა ხვალ დილიდან რა გავაკეთე. მესამე სართულზე იყო თქვენი ობიექტი, ანუ სრულად დაიწყო. კი, მე დაბლა ვარ დაბლა სართულზე. თუმცა დაბლა პირველი სართულიც აქ ახლა მე არ ვიცი რა ხდება, მაგრამ ამდენი ხალხის საწოდაობით, ამდენი ხალხის იმით არ გაიხარებენ ეგენი. ჩამოუკეთე წუხელ გას ფიქრობთ რა არის მიზეზი ვილაპარაკოთ, აბა აქ კერა, იქ კერა, რა არის, რაღაცა რო არის, ყველა მიცის, მაგრამ ყველა დუმს გაქვავებული ხალხი დგანან. თქვენ კადრში ხედავთ, რომ გაკვამლიანება საკმაოდ ძლიერი, შესაბამისად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ კერები ჯერ კიდევ არსებობს. როგორც უკვე მაყურებელს უთხარი, მეხანძრეები შიგნით არიან შესულები და ცდილობენ აქტიურად დილიდან და გუშინღამიდან მოყოლებული, რომ ჩააქრონ კერები და ნახონ თუ სად გაჩნდა პირველადი კერა. ჩემ ოპერატორს ვთხოვ, რომ მეხანძრეები გაჩვენოთ, ისინი ყოველ 5 წუთში ერთხელ ცვლიან ავსებენ სახანძრო მანქანებს წყლით იმისთვის, რომ ლიკვიდირება მოახდინონ სრულად ხანძრის. მე მაყურებელს ვეთქვი, რომ ხანძარი დაახლოებით გუშინ ღამით 12 საათისთვის გაჩნდა. მიუხედავად იმისა, რომ დაცვა 24 საათიან რეჟიმში ჰყავს სავაჭრო ობიექტს და სწრაფად მოახდინა რეაგირება პირველადი კერის გაჩენის შემდეგ, ასევე უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ საკმაოდ მობილიზებულად და ძალიან სწრაფად მოვიდა ადგილზე გუშინ გვიანღამით სახანძრო მაშველები, თუმცა ამ დრომდე ვერ ხდება კერების ლიკვიდირება. 3000 კვადრატული მეტრი არის დამწვარი. თქვენ კადრში ნახეთ თუ რა მდგომარეობა არის მესამე სართულზე. სრულად არის დამწვარი და ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მესამე სართულზე განლაგებული სავაჭრო ობიექტები ვერც ერთი ვერ იქნება გადარჩენილი. ჩვენ გადაცემის ბოლომდე ვიქნებით ადგილზე. თუ კიდევ რაიმე სიახლე და დამატებითი ინფორმაცია მივიღეთ, აუცილებლად ჩაგვირთვებით იქამდე გადმოვალ თქვენზე და როგორც გითხარით, შემოგიერთდებით დანარჩენი ახალი სახლების თუ რამე გავცალთ. მადლობა ნინი ლონგურაშვილს შრომისთვის თევდორემ-გულის ქუჩიდან. ჩვენ გავაგზავნებთ თქვენთვის დღის განმავლობაში ინფორმაციების მოწოდებას განვითარებული მოვლენების კვალობაზე. შეგახსენებთ, რომ 1 მარტიდან უკვე გადაწყვეტილი იყო და ზოგადად 1 მარტი 2018 წლის ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი იყო სადაზღვევო ინდუსტრიისთვის. საუბარი იყო უცხო სახელმწიფოში რეგისტრირებული ავტოსანტრანსპორტო საშუალებების მფლობელებისთვის სავალდებულო ხდებოდა სატრანსპორტო საშუალება საქართველოს ტერიტორიაზე ყოფნის სრული პერიოდისას დაეზღვია. და ეს ასევე შევაძალაში, მაგრამ ამის გარდა სავალდებულო დაზღვევა ასევე ამოქმედება და ეს ყველაფერი ძალაში შევა სულ რაღაც 48 საათში ბაზრობების
სავაჭრო ცენტრების, სასტუმროების და ავტოგასამართის სადგურების მფლობელებისათვის. როგორც გითხარი, სადაზღვევო ინდუსტრიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სტარტი არის ის ცვლილებები, რაც უკვე ძალაშია შესული 2018 წლის 1 მარტიდან. ყველა ამ დეტალზე საუბარზე ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ ასევე შევთანხმდით ბატონ პაატა ლომაძესთან, იგი GPI ჰოლდინგის გენერალური დირექტორი გახლავთ, სადაზღვევო სექტორის აღიარებული ლიდერი და მისი CEO დღეს საქმიანი დილის სტუმარია და მე მას მივესალმები დილამშვიდობაში ბატონ პაატა. დიდი მადლობა. ის დაემთხვა არც თუ საასიამოვნო მიზეზით რეალურად რაც ხდება. GPI ჰოლდინგისთვის თუ არის ცნობილი მეტი დეტალი სადაზღვევო კომპანიისთვის თედორე მღვდლის ქუჩაზე მომხდარი მოვლენებთან დაკავშირებით და აქვს თუ არა GPI-ის საქმიანი მიმართება იპყოფი საქმიანი ობიექტების მიმართ. ბუნებრივია სიღრმისეული ინფორმაცია რასაკვირველი არ გვაქვს, ანუ მიზეზები, ხანძრის და ასე შემდეგ ჩვენც უცნობია, ჩვენც ცნობილია რომ რამოდენიმე ობიექტი ამ შენობაში ნამდვილად იყო დაზღვეული ჩვენი კომპანიის მიერ და მათ უკვე განაცხადეს რომ გარკვეული ზარალი აქვთ და შესაბამისად ჩვენც ჩავერთვებით ამ პროცესში. უკვე მოგმართეს დღევანდელი ინფორმაცია, ანუ რამოდენიმე კომპანიამ უკვე მოგმართა. შეგეძლოთ რაოდენობის დასახელება იმ ბენეფიციარების, რომლებიც ამ შემთხვევაში GPI-ში არიან დაზღვეულები კონკრეტულად ამ ობიექტზე. რამდენია დაზღვეული მართალი რო გითხრათ, ეხლა ამ წუთში არ ვიცი, იმიტომ რომ დილიდან პირდაპირ თქვენთან წამოვედი, გზაში განცხადებული ვიცი რომ არის 3 ობიექტის შესახებ ინფორმაცია, რომელმაც მოგმართა და განაცხადეს რომ მათ აქვს ზარალი. მეტი სამწუხაროდ ამ წუთებში თქვენი თანამშრომლები თუ არიან უკვე ადგილზე და თუ ხდება რაიმე ინფორმაციის მოძიება, თუნდაც იმის რომ დაკავშირდეთ რამდენიმე ჩვენი გამოცდილებით ამ წუთებში იქ ყოფნას რეალურად არანაირი შედეგი არ აქვს, იმიტომ რომ ობიექტზე როგორც წესი არ შეიძლება შესვლა, აკრძალულია ხოლმე შესაბამისი სტრუქტურების მიერ. ანუ დათვალიერება და შეფასება ზარალის ხდება როგორც წესი ცოტა უფრო მოგვიანებით, ჯერჯერობით როგორც წესი და როგორც ხდება ხოლმე, იძიებს შესაბამისი სტრუქტურები მიზეზებს, იქ უცხო პირის დაშვება კატეგორიულად აკრძალულია და ვერავინ ვერ შეაღწევს, რაც არ უნდა, ასე ვთქვათ, ინტერესი იყოს და თუნდაც მფლობელებსაც კი სამწუხაროდ ამ ეტაპზე აკრძალული ექნება იქ შესვლა. კიდევ ერთ კითხვას დაგისვამთ ამ ამბიდან გამომდინარე. თუ გაქვთ რაიმე სახის სტატისტიკა ან ინფორმაცია მას შემდეგ რაც ეს ხანძრები მომრავლდა და მას შემდეგ რაც იყო ელიავას ბაზარზე ბავშვთა სამყაროში ხანძარი, ელიავას შემთხვევაში იყო გარკვეული ინფორმაცია რომ უფრო მეტი დაზღვეული იყო ამ ადგილზე. ამ შემთხვევაში თუ არის ზრდა რაიმე ვთქვათ რიცხვი თუ შეგიძლიათ გითხრათ ან რაიმე სტატისტიკური ტენდენცია დაზღვევების რაოდენობის ზრდასთან დაკავშირებით ასეთი ტიპის დაზღვევაზე როგორიც არის თავშეყრის ადგილები და სავაჭრო ობიექტები. რაიმე ხელშესახები, ასე ვთქვათ, ძალიან რადიკალურად გამოხატული ზრდის ტენდენციები არ შეინიშნება. მე მინდა გითხრათ, რომ ამ ტიპის ობიექტებზე დაზღვევა ძალიან რთულია. ჩვენ სახელმწიფო სტრუქტურებთან ერთად ძალიან ბევრი ვიმუშავებთ უცხოელ გადამზღვევებთან ერთად, რომ მათთვის გაგვეგებინებინა ამის საჭიროება სავალდებულო დაზღვევა რო შემოდიოდა აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ საქართველოში დღესდღეობით არც ერთ ქართულ სადაზღვევო კომპანიას იმის კაპიტალი არ გააჩნია, რომ თავის თავზე აიღოს ამ მასშტაბის ზარალები. ამაში აუცილებელია იყოს ჩართული ევროპული ან ამერიკული ან სხვა რეგიონის ძალიან მაღალი რეიტინგული გადამზღვევი კომპანიები. მათ დარწმუნებაში ჩვენ ძალიან დიდი დრო დაგვჭირდა, რომ რეალურად დაგვერწმუნებინა, რომ ეს ობიექტები დაზღვევადია, იმიტომ რომ ეს ობიექტები არის რეალურად ძალიან მაღალი რისკის შემცველი. სამწუხაროდ ამას ვერ აცნობიერებენ ის ადამიანები, ვინც ამ ობიექტებს ამფლობენ ან შრომობენ იქ. და ზუსტად ამ მიზნით სახელმწიფომ გადადგა ჩემი აზრით ძალიან თამამი ნაბიჯი, ბუნებრივია ეს საზღვაო ინდუსტრიასთან შეთანხმებით, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ზღვარზე, ანუ ან შევძლებდით უბრალოდ ამათ დაზღვევას, ეს არ არის, ასე ვთქვათ, ძალიან სასიამოვნო სადაზღვევო პროდუქტი, იმიტომ რომ მაღალი რისკის შემცველია, ძალიან მაღალი რისკის და ჩვენ ვარაუდობთ, რომ ბევრად მეტი თანხის გადახდა მოგვიწევს როგორც სადაზღვევო კომპანიას, ვიდრე აქედან შეიძლება შემოსავალი იყოს. რასაკვირველია, იქ არა მარტო ქონებრივი ზარალი შედის, ასევე შედის ადამიანის ჯანმრთელობისთვის და სიცოცხლისთვის მიყენებული ზარალი.
ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ამათ ნელ-ნელა უნდა ჩვენ შევეჩვიოთ და ჩვენი კომპანიის სტრატეგიაც ზუსტად ეგ არის, ძირითადად ორიენტირებულები ვართ მცირე და საშუალო კომპანიების სადაზღვევო პაკეტებზე და ჩვენ მომავალს ამაში ვხედავთ. და რასაკვირველია ბუნებრივია ჩვენ კომუნიკაცია ძირითადად აგებულია იმაზე რომ ადამიანები ვინც დღესდღეობით საქმიანობენ რაღაცას პროდუქციას ქმნიან რაღაც მომსახურებას ეწევიან მათ იმოქმედონ და ჩვენ მათ გვერდით ვიქნებით როგორც სადაზღვევო კომპანია რომ ორიოდ დღეში ფაქტობრივად 48 საათში უკვე ძალაში შედიოდა ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები რომელსაც რამდენიმე თვიანი წინასწარი მუშაობა უძღოდა სადაზღვევო ინდუსტრიისა ბიზნესის სხვა წარმომადგენლებისა და სახელმწიფოს შემოდიოდა სრული პაკეტი სავალდებულო დასხევისა და ცალკეული მიმართულებებით. თუ შეიძლება უფრო დეტალურად ამ პაკეტთან დაკავშირებით მე ამას არანაირ ბმაში არ ვაკეთებ ეს კითხვა არ არის თქვენთან 48 საათით ადრე რატო ხდება ესეთი შემთხვევები ალბათ ამაზე უფრო მეტად სამართალდამცავმა სტრუქტურებმა უნდა გააკეთონ ეჭვებიც და დასკვნებით შესაბამისად შემდგომ ფაქტია რომ 48 საათში უნდა ამოქმედებულიყო სავალდებულო ნორმა კანონით გათვალისწინებული რაც სახელმწიფომ შემოიღო რომლის მიხედვითაც მათ შორის ბაზრობების და სავაჭრო ცენტრებისთვის და კიდევ ბევრი სხვა ბიზნესისთვის დაზღვევა ხდებოდა სავალდებულო. აი რა სახეობები კონკრეტულად და რა მიმართულებით ამაზე კიდევ დამატებით ახლა ყავ GPI Holding-ის გენერალური დირექტორი გვეტყვის. კი ბატონო, ძალიან მოკლედ ვიტყვი რომ მიუხედავად ასე ვთქვათ ობიექტისა და ქვეყნის სტანდარტების ანუ განვითარებად ყველაზე განვითარებულ ქვეყნებში ხანძრები ხდება. რაც არ უნდა ასე ვთქვათ მაღალი დონის ხანძრსაწინააღმდეგო სისტემები და მოთხოვნები იყოს სახელმწიფოს მიერ სხვადასხვა ობიექტის, მაგრამ ხანძარი მაინც ხდება. ძალიან დაცულ ობიექტებზეც ხდება უბრალოდ. და ამის ერთადერთი გამოსავალი რომ ადამიანებმა თავის სარჩოსაბადებელი არ დაკარგონ არის დაზღვევა. და ეს რეალურად გააცნობიერა სახელმწიფომ, იმიტომ რომ როცა ხდება მსგავსი შემთხვევები და ბევრი გვახსოვს ხო წარსულ წლებში რომ უამრავ შემთხვევაში გაურკვეველ აბსოლუტურად გაურკვეველ გარემოებებში არც ბრალეულობა საბოლოოდ დადგენილი, არც მიზეზია საბოლოოდ დადგენილი ხდება ესეთი ფაქტები და ადამიანები რჩებიან პრაქტიკულად არაფრის გარეშე, არანაირი იმედიც კი არ რჩებათ და სხვა გზა არ აქვს, მიდიან სახელმწიფო სტრუქტურებთან და ითხოვენ რაღაც კომპენსაციას. თანაც მინიმალურს, ისეც რომელიც პრინციპში არაფერს არ გადაწყვეტავს, ეხლა რეალურად მათთვის. ამის ერთადერთი გამოსავალი რეალურად არის დაზღვევა და სახელმწიფომ ეს გააცნობიერა და სავალდებულო კომპონენტის მიიღო გადაწყვეტილება, რომ სავალდებულოდ შემოიღო ბაზრობების, სავაჭრო ცენტრების, ავტოგასამართ სადგურების მფლობელთათვის და არა იქ მომუშავე ადამიანების მფლობელთათვის სავალდებულო დაზღვევის პაკეტი, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ თუ მსგავსი შემთხვევა მოხდა, იმ ადამიანებს რაღაც მინიმალური ანაზღაურება მაინც ექნებათ, რომ დანაკარგი მინიმალური რაც დაკარგეს, მათ აინაზღაურონ სადაზღვევო პროდუქციის საშუალებით. თუ იქ არის რაღაც დიდი მსხვილი ობიექტი, რომელსაც აი ეხლა სიუჟეტში იყო 9 მილიონი იზარალა ბატონმა, ხო? მას აქვს საშუალება, რომ თვითონ ასე ვთქვათ, გაზარდოს ის ლიმიტი, იმიტომ რომ სავალდებულოდ მოთხოვნილია მხოლოდ 15000 ლარის დაზღვევა, მაგრამ ვისაც აქვს უფრო მეტი ქონება იმ ობიექტში, ბუნებრივია, მან უნდა თვითონ გადაწყვიტოს უღირს, რომ და არ არის დაზღვევა ისეთი ფუფუნება, რომ რაღაც სერიოზულ თანხებზე იყოს საუბარი გადასახდელით, ხო? შეუძლია თვითონ შეიძინოს ნებაყოფლობით სადაზღვევო პაკეტი და ის ზარალი, რომელიც მიადგება, მსხვილი, რაც არ უნდა მსხვილი თანხა იყოს რეალურად, ისიც აუნაზღაურდება. რეალურად არსებობს რამდენიმე ბენეფიციარი ამ შემთხვევაში ამ სავალდებულობის. ერთი არის სახელმწიფო, მეორე არიან თავად ის ადამიანები, რომლებიც არიან კონკრეტული მფლობელები, დასაქმებულები და სადაზღვევო სექტორი. თავარი გამოწვევა თქვენ ნაწილობრივ ვისაუბრეთ, რომ რთული იყო გადამზღვეველებთან ამ ყველაფრის ისეთი ფორმით წარდგენა, რომ მათთვისაც თქვათ თანახმარი ყოფილიყვნენ, ამაში ჩართულიყვნენ. რა იქნება 2018-ში გამოწვევა იმ შემთხვევაში, თუ კი მოხდება რეალურად ამ სავალდებულო
მიღებულობის შესრულება და უნდა მოხდეს სადაზღვევებს ხომ არ ექმნებათ რაიმე პრობლემები ან იმ ფონზე როდესაც ვსაუბრობთ რომ არ არის გამართული ხშირ შემთხვევაში ინფრასტრუქტურა და ის ხანძრები რომელიც დაფიქსირდა ძირითადად სიძველესთან იყო და ელექტროობის გამართულობის პრობლემებთან იყო დაკავშირებული. თქვენთვის გამოწვევა რა იქნება? მთავარი გამოწვევა ამ სისტემის ზოგადად და ჩვენთვისაც, ჩვენ კომპანიისთვისაც არის მაქსიმალური ათვისება ბაზრის, იმიტომ რომ დაზღვევა მოგეხსენებათ მუშაობს მაშინ, როდესაც ის მიზნობრივი სეგმენტი სრულად არის ათვისებული. ან პრაქტიკულად ყველა ბაზრობა, ყველა მოვეჭრე უნდა იყოს დაზღვეული. იმისათვის რომ შეიქმნას რაღაც მინიმალური პაკეტი, ასე ვთქვათ, რომელიც საკმარისი იქნება ჩვენი განამზღვევი კომპანიებისთვის, იმისთვის, რომ მოხდეს ამის გაგრძელება, იმიტომ რომ ეს არ არის ერთწლიანი პროგრამა, ეს არის მრავალწლიანი პროგრამა. შესაბამისად, თუ დავინახეთ, რომ მხოლოდ მაგალითად 30-40% ბაზრობების დაეზღვა და ამის ადმინისტრირების მექანიზმები ჯერჯერობით კარგად არ არის დამუშავებული, მაშინ აღმოჩნდება, რომ დაზღვეული იქნება 40%, სიტყვაზე რაღაც შემოსავალი იქნება X თანხა და ზარალი რომ მოხდება, ანაზღაურებული იქნება 5ჯერ X-ი ან 10ჯერ X თანხა. ბუნებრივია ეს პროგრამა დაიკეტება, იმიტომ რომ ვერც ერთი განამზღვევი კომპანია რეალურად იგივე გამოწვევა აქვს სახელმწიფოსაც ანალოგიურად, იმიტომ რომ რა არჩება ბუნებრივია, ჩვენი ინტერესები, აი რეალურად თქვენ რაც ბრძანეთ, ხო, ყველასი ემთხვევა, კარგად თუ გავაცნობიერებთ, სადაზღვევო კომპანიის სახელმწიფოს თვითონ ამ ბაზრობების მფლობელების, პლუს კიდე იქ მოვაჭრეების ინტერესები აბსოლუტურ თანხვედრაშია. არანაირი, ასე ვთქვათ, ინტერესთა კონფლიქტი მაგ არ არის. არის ძალიან მცირე თანხის გადახდაზე საუბარი და გარანტირებულ ანაზღაურებაზე რაღაც რომ მოხდეს. გასაგებია, ერთ ადგილას შეიძლება არ მოხდეს, მეორე ადგილას მოხდეს, მაგრამ მთელი პრინციპი ეგ არის, რომ ვიღაცას მოზიდ, ანუ ჩვენ რაღაცა ქვაბს გვქნით ფონდის, რომელშიც ყველა ცოტა თანხას ყრის და მისდის ეს ფონდი იმას, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება იმ კონკრეტულ მომენტში. მცირე და საშუალო ბიზნესი ჩვენი საუბრის ბოლოს თქვენ ახსენეთ როგორც პრიორიტეტი GPI ჰოლდინგისთვის, როგორც თქვენი პორტფელის უმნიშვნელოვანესი, ასე ვთქვათ, ობიექტი. არის თუ არა სხვა გამოკვეთილი გამოწვევები, ბატონო ბაატა, რაც GPI Holdings 2018 წელს აქვს დასახული საკუთარ სტრატეგიაში? მცირე და საშუალო კომპანიები ყოველთვის რეალურად იყო ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტი. 2018 წელს და მომავალ წლებშიც ჩვენ უფრო ვფიქრობთ ბიზნესის დაზღვევის კუთხით გააქტიურებას, იმიტომ მაგალითად ჯანმრთელობის დაზღვევა იგივე მცირე და საშუალო კომპანიებში საკმაოდ პოპულარული და ასე ვთქვათ მეტნაკლებად ცნობილი პროდუქტია. ჩვენ რამოდენიმე წელია რეალურად გვაქვს საინტერესო პროდუქტები ბიზნესის დაზღვევის კუთხით, მაგრამ ამის კიდევ უფრო გააქტუალიზირება გვინდა 2018-19 წლებში და მაქსიმალურად გვინდა რომ მოვიცვათ კომპანიები, რომლებიც ოპერირებენ, რომლებსაც ამბიცია აქვს რომ გაიზარდონ და ჩვენ გვინდა რომ ძალიან ხელმისაწვდომი სადაზღვევო პროდუქტებით მათ გვერდით ვიყოთ, რაიმე რომ მოხდეს შეფერხება რომ არ გამოიწვიოს. ანუ ღმერთმა დაიფაროს, ხანძარი ხდება, წყალდიდობა ხდება, რაღაც მარაგები ნადგურდება, საწარმოო დანადგარები შეიძლება დაზიანდეს სხვადასხვა. თვალისწინებს თუ არა თქვენი სტრატეგია მიღმა აი ამ ტიპის გადაზღვევებისა ისეთი პროდუქტების შეთავაზებას, რომელიც კომპანიებს განვითარებაში უწყობს ხელს, მათ შორის უბრალოდ მართვაში, ფინანსების მოზიდვა და ამდაგვარი. ფინანსების მოზიდვა ნაკლებად, ჩვენ გვაქვს პროდუქტი, რომელიც ძირითადად გამოიყენება მაინც სახელმწიფო ტენდერების შემთხვევაში, ანუ გარანტიების გაცემა. ეს რასაკვირველია ბიზნესის წამახალისებელი პროდუქტია, თუმცა ამაზე ძალიან ფრთხილად ვეკიდებით და ძირითადად საქართველოში პრაქტიკა არის სახელმწიფო ტენდერებში მონაწილე კომპანიებს ჭირდებათ ესეთი პროდუქტი. არის შემთხვევები, როდესაც ყოველთ კერძო კომპანიებიც ითხოვენ გარკვეულ საგარანტიო პროდუქტებს, მაგრამ ძალიან მცირე ნაწილია. ძირითადად მაინც სახელმწიფო ტენდერებში მონაწილე სამშენებლო კომპანიები, ასევე საწარმოები, რომლებიც ინფრასტრუქტურული კომპანიები, ინფრასტრუქტურული, მაგრამ არის სამრეწველო კომპანიები, მაგალითად რაღაც უნიფორმების შემკერავი კომპანიები და მსგავსი. ეგეთი პროდუქტი გვაქვს, მაგრამ ეგ არ არის ჩვენი სტრატეგიული პროდუქტი. სტრატეგიული მაინც არის კლასიკური სადაზღვევო პროდუქტი, რომელიც დაკავშირებულია გაუთვალისწინებელ რაღაც მოვლენებთან და არა სუფთა ფინანსურ რისკთან.
მადლობა პაატალომაძეს, ჯიჯი ჰოლდინგის გენერალურ დირექტორს, მადლობა მას მობრძანებისთვის დილიდან სტუდიაში, ჩვენ რეკლამაზე გავალთ და სულ მალე დაგიბრუნდებით სიახლეებით. გონიაში თანამედროვე სასტუმროს ტიპის საცხოვრებელი კომპლექსი Family Inn-ის მშენებლობა დასრულებულია. 13 სართულიანი კომპლექსი 47 აპარტამენტით არის წარმოდგენილი. მინიმალური ფართი თითოეულ შემთხვევაში კი 47 კვადრატული მეტრიდან იწყება. აპარტამენტების გაყიდვა კომპანიამ სულ ცოტა ხნის წინ დაიწყო. თემის დეტალებზე ჯერ სიუჟეტი ვნახოთ და შემდეგ უკვე ყველა სხვა კითხვაზე პასუხის მისაღებად სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. გონიოს სანაპიროს პირველ წელში მდებარე კომპლექსი Family Inn გონიოს მშენებლობა უკვე დასრულებულია. 13 სართულიანი სასტუმროს ტიპის საცხოვრებელი კომპლექსი მომავალ მობინადრეებს სასიამოვნო დასვენებასა და გარანტირებულ შემოსავალს პირდება. თანამედროვე დიზაინის კომპლექსი 47 აპარტამენტს მოიცავს, რომელთა ფართი 47 კვადრატული მეტრიდან იწყება. ბოლო ორ სართულზე კი მსურველებისთვის პენტჰაუსების მოწყობა იგეგმება. კომპლექსში არის 47 აპარტამენტი, აქედან 45 არის ორსაძინებლიანი და ერთსაძინებლიანი აპარტამენტები, ხოლო დანარჩენი 2 არის პენტჰაუსები. კომპლექსი დასრულდება და ექსპლუატაციაში შევა დაახლოებით 2 თვეში, ხოლო გახსნა იქნება ივლისის შუა რიცხვებში. მომავალი მობინადრეებისათვის მაქსიმალურად მყუდრო და კომფორტული გარემო შექმნის მიზნით კომპლექსში საცურაო აუზი და სასვენებელი სივრცეები და კვების ობიექტები 15 ივლისამდე მოეწყობა. კომპლექსში ფუნქციონერებს რისეფშენი, დაცვის სამსახური, ღია აუზი, საბავშვო მოედანი, კაფეტერია. კომპლექსი აღჭურვილია თანამედროვე უსაფრთხოების სისტემებით, განსაკუთრებული ყურადღება აქვს მიქცეული სახანძრო უსაფრთხოებას, სადაც არის დამონტაჟებული ევროპული დონის მაღალი ხარისხის სახანძრო სისტემები და დეტექტორები. საცხოვრებელი კომპლექსის ყველა აპარტამენტიდან მთისა და ზღვის პანორამული ხედები იშლება. შენობაში ასევე პანორამული ლიფტი ფუნქციონირებს. პროექტის მენეჯერი ამბობს, რომ შენობა უსაფრთხოების ყველა სტანდარტის დაცვით არის აშენებული. გამოყენებული სამშენებლო მასალები კი ენერგოეფექტურია. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მე-11 სართულზე ორსაძინებლიან აპარტამენტში, საიდანაც იშლება არაჩვეულებრივი პანორამული ხედები ზღვაზე. რაც შეეხება სამშენებლო მასალებს, ვიტრაჟები მოწყობილია შავი ფერის იზოლირებული პროფილით, ლურჯი დაფერვით. კედლები არის ენერგოეფექტური, შიდა და გარე კედლები ენერგოეფექტური ბლოკის. იმ ფაქტს, რომ კომპლექსი ხარისხზე ორიენტირებულია, მისი საინჟინრო კომუნიკაციებიც ადასტურებს. აქეთ არის ცივი წყლის რეზერვუარები, რომლებიც ამარაგებს სასტუმროს ცივი წყლით. აქეთ არის იტალიური წარმოების დაბის ბრენდის ძრავები და ბოილერები, რითიც მიეწოდება სასტუმროს ცხელი წყალი. კომპლექსში გაყიდვები სულ ცოტა ხნის წინ დაიწყო. აღსანიშნავია, რომ ბინის შეძენის მსურველებისათვის 1 წლიანი შიდა უპროცენტო განვადება და 15 წლიანი საბანკო იპოთეკა მოქმედებს. ზაფხულამდე შორია, მაგრამ დაძლებულია, რომ ბევრი საინტერესო ამბავი გეუდება. წინ დავით ავახადეს Family Inn გონიოს კომერციულ დირექტორს მასპინძლობთ საქმიანი დილაში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა სტუმრობისათვის. მთელი ამ კომპლექსის მე მგონი უმთავრესი უპირატესობა სწორედ ის არის, რომ საფხუზელოდინი არ გჭირდება და მას ძალიან ბევრი ის უპირატესობა აქვს, რომელიც წელიწადის ყველა დროით შეიძლება მისმა მოსარგებლემ ნახოს სიკეთე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. საკმაოდ საინტერესო პროექტია. მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი ეტაპზე მშენებლობა პრაქტიკულად დასრულებულია. დარჩა რამოდენიმე ვთქვათ ბოლო სტრიხი. არაჩვეულებრივი გარემოა. ხო, მაგრამ აი პირველი კითხვა მაინც ეგ არის, დავით, აი რატო გონიო?
რატომ გარემოდან გამომდი რა უპირატესობებზე ფიქრობდით გუნდი როცა მე გეტყვი თუ რა იყო ის არგუმენტები რატომ განსაზღვრელი რატომაც გადაწყვიტეთ რომ გონიოში განხორციელებული იყო ეს პროექტი პირველი არის ის რომ ბუნებრივად გონიოში არის ფორმირებული ისეთი პლაჟი ეს ერთ-ერთი საუკეთესოა და სხვაგან ნაკლებად ხდება რა ეს არის პლაჟის ფართობი ზოგადად ზღვის თუნდაც ხარისხი როგორც წესი როდესაც წვიმის შემდეგ სხვაგან ზღვა მნიშვნელოვნად იცვლის ხოლმე ფერს გონიოში ინარჩუნებს იმ გამჭვირვალე ლურჯ ფერს და შესაბამისად ამიტომაც არის ერთ-ერთი გამორჩეული ადგილი ქართველი დამსვენებლებისთვის გონიო მეორე იყო ის რომ ინფრასტრუქტურა განვითარებული ანუ პლაჟთან დაკავშირებული ინფრასტრუქტურა რას უნდა იყოს ზოგადად გონიოში განვითარებულია თუნდაც ის ბულვარი რომელიც ბათუმიდან იღებს სათავეს გონიომდე გრძელდება ყველაზე ძველი ბულვარია მგონი ხო ეს როგორც ვიცით და ასევე სხვა ინფრასტრუქტურაც განვითარებულია მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის რომ გონიო არის ერთ-ერთი გამორჩეული ლოკაცია იმით რომ აქ ერთიან კომპლექსში გვხდება როგორც მთა ასევე ზღვა ეხლა აქ ხედავდით სიუჟეტში რომ ძალიან რთულია ხოლმე არჩევანი როდესაც ავდივარ კორპუსში რომელ მხარეს გავიხედო ზღვის მხარეს თუ მთის მხარეს განსაკუთრებით ზაფხულში მომხიბლელია ორივე და არჩევანის წინაშე ვარ ხოლმე აქ ეს კითხვა მოხსნილია ეს არის ძალიან საინტერესო შემდეგი ფაქტორი არის ის რომ გონიო არის ესეთი მშვიდი ლოკაცია ქალაქისგან მოშორებული სეზონზე არც შორს სეზონზე ბუნებრივია ტურისტებით ივსება თუმცა ის ქალაქის ორი მტრიალისგან ის მაინც გამოყოფილია ცალკეა და თავის კომფორტს ქმნის დამსვენებლებისთვის აქტიურად ვითარდება თვითონ ეს ლოკაცია გონიოს ლოკაცია დღესდღეობით ძალიან აქტიურად ვითარდება ძალიან ბევრი სასტუმრო შენდება ძალიან ბევრი კომპლექსი ანუ მოთხოვნა გონიოზე არის ძალიან დიდი სხვა შორის მინდა აღვნიშნო რომ ჩვენთან დაინტერესებული მომხმარებლები რაზარებით შემოვიდნენ ვისაც ხვდებით 100% შემიძლია თქვა რომ ყველა ერთხელ მაინც ყოფილა გონიოში და დაუსვენია და 30% მათი 30% იძახის რომ გონია არის მათ საყვარელი ადგილი და ამიტომაც სურს იქ აპარტამენტის შეძენა რადგან მუდმივად გონიოში ისვენებს და რას თქვენ ბრძანეთ არის ქალაქიდან გამოყოფილი, მაგრამ არც თუ ისე შორს, არის ქალაქთან ძალიან ახლოს, რაც საშუალებას აძლევს გონიოში დამსვენებლებს იმ ნებისმიერ ტიპის დასვენებას ეძიებს. ის შესანიშნაობებით, რომელიც გვაქვს ბათუმში, ისე ამონოს ძალიან მარტივად 8 წუთში შეუძლია რომ გონიოდან მე ზაფხული ვახსენეთ და იმ შემთხვევაში თუ ეს ზარები კონკრეტული შედეგით დასრულდება, რა ეტაპზე აბარებს თქვენ მშენებლობას იმისათვის რომ ზაფხულამდე მსურველმა მოასწროს რეალურად სანამ სხვა ბიზნეს თქვათ ბენეფიტებს მიიღებენ ამ კომპლექსებიდან რომ თავად ისე ამონოს ამ ზაფხულს ადგილზე დასვენება. დღესდღეობით სიუჟეტიდან ჩანდა რომ პრაქტიკულად კორპუსი არ დასრულებული, თვითონ კორპუსი, ესეც დამხმარე ინფრასტრუქტურა ჯერ კიდევ გასაკეთებელია, ეს არის თუ მეორე ტალღა, რომელიც ათი დაიწყება. დანარჩენი ბინები, აპარტამენტები უკვე ჩამოყალიბებულია იმ სახით, როგორც სახეთაც გინდა გავყიდოთ, თუმცა ჩვენ სხვა ოფციასაც ვთავაზობ და ამაზე ცოტა ეგრეთ წოდებული ცოტა უფრო მარტო თეთრი კარკასი, შავი კარკასი მოწყობილი. თეთრი კარკასი, უფრო მეტი მწვანე კარკასი, ესე უწოდებენ ხოლმე ამას. ეს არის სიტუაცია, როდესაც აბსოლუტურად გალესილია ყველა კედელი, მოჭიმულია იატაკი, ჩასმულია ფანჯრები, კარები, გაყვანილია წყლისა და ანალიზაციის სისტემები, გაყვანილი ელექტროსისტემები, ანუ გათბობის სისტემები. არა, გათბობის სისტემა სხვა შორის არ არის, ეხლა ვაყენებთ ამას. ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ ამაზე, განსაკუთრებით ხაზინი და გავუსვა, რომ ძალიან საინტერესო თანამედროვე ტექნოლოგიებს ვიყენებთ და შესაბამისად მოგვიანებით მოგახსენებთ. კი ბატონო. და გატულებთან დაკავშირებით არის მიღებული უკვე, აი თქვათ, მე თქვენ როგორც კომერციული დირექტორისგან მაინტერესებს დავით. ანუ გაყიდვები დავიწყეთ, არის დიდი ინტერესი კი, რამოდენიმე აპარტამენტი გავყიდეთ კიდეც, სულ თვე და 2 კვირა მე მგონი რაც გამოვედით ბაზარზე. ცოტა მე ვფიქრობ რომ ცოტა დავაგვიანეთ, იმიტომ რომ მე ამ ჯგუფს ცოტა მოგვიანებით შევუერთდი და ძალიან გამიკვირდა, როდესაც მივედი და პრაქტიკულად დასრულებული კორპუსი დამხვდა და მითხრეს რომ გაყიდვები არ არის დაწყებული და რომ ვიკითხე მე მითხრეს რომ ეს იყო პრინციპში პოლიტიკა და სტრატეგია თვითონ კომპანიის რა ჩვენ ვართ სტარტაპი ჩვენ ვართ კომპანია რომელიც ახლა გამოდივართ ბაზარზე სხვათა შორის ძალიან ქართული ინვესტიციად ხორციელდება ყველაფერი ამ სტარტაპს სჭირდებოდა დობის მოპოვება თვითონ მეუნებიან ხოლმე ძველი თანამშრომლები რომ გამადიდებელი შუში გვიყურებდნენ აბა როგორ გამოვა აშენებენ არ აშენებენ შეძლებენ ამიტომ კომპანიამ გადაწყვიტა რომ
დროის რესურსის ხარჯვას იმაზე, რომ ასე ვთქვათ, მოეპოვებია ავტორიტეტი რეკლამით და რაღაცა სხვა ნაბიჯებით, გადაწყვიტა, რომ შეექმნა პროდუქტი და ამ პროდუქტი ყოფილიყო მისი იმიჯის და რენომე შექმნელი, ასე ვთქვათ. მეორე მომენტი ის იყო, რომ კომპანია თავიდან უარი თქვა, ასე ვთქვათ, ჰაერის გაყიდვაზე რა. მათ უნდათ ეს დასრულებული ბინები გამოეტანათ ბაზარზე და შესაბამისად, როგორც სტანდარტულად ხდება ხოლმე, რომ პრაქტიკულად ჰაერის გაყიდვა ხდება საქართველოში, ამაზე თავიდანვე ითქვა უარი. რა იყო ეს იმიჯის შემქმნელი მთავარი ფაქტორი, რომელთაც გადაწყვეტა თქვენმა კომპანიამ, რომ ამ მშენებლობის ხარისხით ეჩვენებინა რეალურად რას წარმოადგენენ და რას თავაზობენ? ერთს დავამატებ წინა შეკითხვა თუ შეიძლება. მესამე ფაქტორი არის ის, რომ როგორც წესი ადრეული გაყიდვები ხელს უწყობს ხოლმე ფინანსური რესურსის მოზიდვას კომპანიებისთვის, რათა აწარმოონ მშენებლობა, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ფინანსური რესურსი იყო, ეს იყო საკუთარი კაპიტალი და ეს იყო სხვათა შორის საბანკო სესხი, მინდა შემთხვევით ვისარგებლო და ბაზის ბანკს მინდა გადავუხადო ძალიან დიდი მადლობა. ბაზის ბანკია თქვენი პარტნიორი ბანკი? აქტიური პარტნიორობისთვის, ძალიან დიდი დობისთვის, რომელმაც მათ გამოგვიცხადეს. აქედან გამომდინარე, გადაწყვეტილება იყო ასეთი მიღებული, რომ ასე ვთქვათ, დავლუდებოდით. სამ დასრულდებოდა, დასრულებულ სახეს მიიღებდა კომპლექსი და შემდეგ დაწყებულიყო გაყიდვები. ეხლა რაც შეეხება ზოგადად ხარისხს და თავად კომპლექსებს მოგახსენებთ, გონდევში არის აგრესიული გარემო. ნესტი ძალიან აქტიურად გვიტევს ხოლმე, როგორც ყოველთვის, ამიტომ თავიდანვე მშენებლობის ხარისხი უნდა იყოს მაღალი იმისათვის, რომ ამ ნესტმა გავლენა არ მოახდინოს შემდეგ უკვე ამ მშენებლობას. შესაბამისი საფუძველშივე გამოყენებული იყო შესაბამისი ბეტონი, რომელიც ნესტგამძლეა, გამოყენებულია შესაბამისი საღებავი, რომელთაც შეღებილია კორპუსი და ნესტგამძლე საღებავია. გარდა ამისა, რამოდენიმე სიტყვა მინდა თქვა ზოგადად პროექტზე, ხარისხზე როცა ვლაპარაკობთ, ალბათ საინჟინრო პროექტის ხარისხით უნდა დავიწყოთ. ჩვენ გქონდა სამჯერ შევცვალეთ პროექტი. პირველად პროექტი არ მოგვეწონა, დამფუძნებელს არ მოეწონა, შესაბამისად გადაწყვიტეს, რომ სხვა არქიტექტორი დაექირავებინათ. შემდეგ უკვე, ასე ვთქვათ, მიუხედავად სტარტაპისა და ამხელა ინვესტიციისა, ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა საკმაოდ კრიტიკულად გაიარა ეს პროექტი და ამიტომ კორექცია კიდევ კორექტირება და საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რაც მივიღეთ საკმაოდ მაღალი ხარისხის მშენებლობა. მივიღეთ მშენებლობა, აი ფასადს თქვენ თუნდაც ხედავთ, საკმაოდ რთული შესაძლებელი იყო ეს ფასადი. სხვათა შორის კომპანიაში მიდიოდა ამაზე აქტიური განხილვა, აიღოთ თუ არა საკუთარ თავზე ასეთი ფასადის გაკეთება, იმიტომ რომ ეს არის გარდა ფინანსური პრობლემისა, ძალიან ძვირი ჯდება ასეთი ფასადის გაკეთება, დაკავშირებულია ტექნიკურ პრობლემებთან, დროით პრობლემებთან. ტექნიკურად ძალიან რთული შესაძლებელი იყო და დროში ძალიან გაიწელა, მაგრამ შეგნებულად წავიდა კომპანია ამაზე, რომ შესაბამისი ხარისხი დაეჭირა, შესაბამისი ვიზუალი ყოფილიყო. თავად კომპლექსი რას მოიცავს? თავად კომპლექსი მოიცავს 57 აპარტამენტს, მოიცავს ღია საცურაო აუზს, მოიცავს საბავშვო მოედანს, მოიცავს კაფეტერიას, მოიცავს რეცეპცია-მიმღებს, მოიცავს დაცვის სამსახურს და 24 შვიდზე ვიდეო მოთვალყურეობას. ეს ყველა სერვისი იქნება ორიენტირებული, რა თქმა უნდა, მობინადრეებზე. უმთავრესი, რაც ასევე ჩვენმა რეპორტერმა გონიოდან ჩამოიტანა თქვენი ობიექტის სტუმრობისას იყო სახანძრო უსაფრთხოების სისტემები და თანამედროვე ტექნოლოგიები, რომელზეც ცოტა ოდნავ მოგვიანებით უნდა გითხოთ, მიუხედავად იმისა, რომ ორი წუთი დაგვრჩა, სახანძრო უსაფრთხოების სისტემა, ვიცი რომ მენეჯმენტისგან და დამფუძნებლებისგან მაღალ დონეზე იყო აყვანილი და ეს დავინახეთ კიდე. სიუჟეტი იყო, რაც ძალიან სამწუხაროა, რაც მოხდა. გარდა ამისა, ბოლო პერიოდში ჩვენ გქონდა შემთხვევები უშუალოდ ბათუმში, რომელიც სხვაებითაც დასრულდა სამწუხაროდ, ამიტომ ამაზე ეს გაასმაგებული ყურადღება იყო ჩვენგან გამოჩენილი. სისტემები რაც არის გაკეთებული გულისხმობს იმას, რომ დეტექტორი მონტაჟდება სპეციალური, რომელიც სამსამართლო პროგრამის გამოყენებით შემდეგ ვადროს საშუალებას კონკრეტული ლოკაცია დადგინდეს თუ სად არის ხანძარი და შესაბამისად რეაგირება იყოს უკვე დროული და მიზნობრივი. ლიფტის თემა ძალიან მნიშვნელოვანი, სისტემა უზრუნველყოფს იმას, რომ ლიფტი დაიძრას პირველ სართულზე და იქ დაიბლოკოს და აღარ იმოძრაოს და გარდა ამისა
ამ შემთხვევაში კიბის მარში რჩება ერთ-ერთი ესე თქვა ადგილი საიდანაც ევაკუაცია შეიძლება განხორციელდეს და ძალიან მნიშვნელოვანია რომ კიბის მარშზე არ იყოს დაკომპლიანება. ანუ სპეციალურ ჰაერდამწნეხი დანადგარი იდგმება ზემოდან კიბის მარშზე რაც ამ ყველა კრიტერიუმთან დაკავშირებით ამ სტუდიაში ბევრი მოგვისმენია, მაგრამ მნიშვნელოვანი არის მართვა. ვინ იქნება ამ კომპლექსის მართვაში ჩართული რეალურად რა მომსახურება იქნება გარდა მშენებლობის დასრულებისა თავად კომპანიის მხრიდან წარმოდგენილი ამ კომპონენტზეც და სხვა დანარჩენებზეც რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი ამით. ჩვენი კომპანია ნუ გარდა მზა აპარტამენტებისა ორ ოპციას თავაზობს მომხმარებელს ესე რომ ვთქვათ. ერთი ოპცია არის ის წვანე კარგას რაზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. გარდა ამისა გვაქვს მეორე ოპცია რომელიც უკვე გარემონტებულ აღჭურვილ სრულად აღჭურვილ აპარტამენტებს გულისხმობს სადაც ვამბობ ხოლმე რომ მხოლოდ ჭურჭლის შეტანა იქნება საკმარისი იმისათვის რომ სრულფასოვნად იცხოვროს და დაისვენოს ადამიანმა. ძალიან რთულია თითქოს ჩვენი მომხმარებლები მაინც თბილისელები არიან და იქნებიან და თბილისელისთვის ძალიან რთულია 400 კილომეტრის მოშორებით გააკონტროლოს რემონტის პროცესი, ნახოს რა კეთდება, როგორ კეთდება, ამიტომაც ეს მეორე ოპცია იქნა შემოტანილი ჩვენს მიერ, ჩვენ ვაძლევთ ამის საშუალებას მომხმარებლებს, რომ ისე გარემონტდება მათი აპარტამენტი, რომ პრაქტიკულად ისინი ვერაფერს ვერ გაიგებენ, არ ენერგიულებენ და არ შეწუხდებიან ამაზე. იღებენ ხარისხს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ჩვენ ვცდილობთ შევქმნათ დასვენების და ინვესტირების ახალი წესი. ჩვენ ვცდილობთ შევქმნათ ახალი შესაძლებლობა ინვესტირებისა, რაც საშუალებას მიცემს საქართველოს მოქალაქეებს ძირითადად ამ ბაზარზე ვთქვათ ორიენტირებული, ვინც არის ორიენტირებული ხარისხზე, ვისაც უყვარს ხარისხი, ეს არ არის სიაფშენებლობა, 3 მილიონი ნახევარ ლარამდე აქვს ინვესტიცია გაკეთებული, საკმაოდ ძვირი მშენებლობაა, მაგრამ სამაგიეროდ ეს არის ხარისხიანი მშენებლობა, რითაც პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ ვამაყობთ იმის გათვალისწინებით, რომ სტარტაპები კიდევ პლასტიკ კომპლექსების მშენებლობა. ეხლა გადაწყვეტილი არ არის, ან დამტკიცებული არ არის, მაგრამ ძალიან საინტერესო მიმართულებაა გოდერძის მიმართულება, რაც საშუალებას მოგცემს 100 კილომეტრის რადიუსში რაღაც ერთიანი კომპლექსი შექმნათ ზღვის და მთის კურორტის მონაწილეობით და მე ვფიქრობ ჩვენი მომხმარებლებისთვის ძალიან საინტერესო იქნება. ნახოთ. მადლობა დავით ავახაძეს, იგი Family Ingonios დამწყები, მაგრამ მაინც საკმაოდ წარმატებული კომპანიის, რომელიც თათია ჩაფიჩაძის სიუჟეტიდან ნახეთ, კომერციული დირექტორი გახლავთ. მე მინდა მათ წარმატებები ვუსურვო, წარმატებები ყველა ბიზნესს, რომელიც ამ ტიპის საქმიანობას ეწევა საქართველოს რეგიონებში და დედაქალაქშიც ცხადია. ქალების ნარატივის დრო დგება სულ რამდენიმე წუთში, რეკლამის შემდეგ ვანცალაღიძე თავისი სტუმრებით შემოგვერთდება. ხვალ დილის 8 საათამდე გემშვიდობებით.